მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, დღეს ორშაბათია და ეთერშია გადაცემა ანალიტიკა თენგო ომანიძესთან და მერაბ ჭიქაშვილთან ერთად. მოგესალმები მერაბ, მოგესალმებით ჩვენს ძვირფას მაყურებელს, მოგიწოდებს პირველ რიგში რომ მოიწონოთ, გააზიაროთ ჩვენი ვიდეო, მოიწონოთ სოციალურ ქსელებში, როგორც YouTube-ზე, ისე Facebook-ზე, ისე TikTok-ზე და მაქსიმალურად დაგვეხმაროთ რომ ჩვენი კონტენტი გაავრცელოთ სოციალურ სივრცეში, ეს ჩვენ ძალიან დაგვეხმარება ჩვენი მასშტაბის გაზრდაში, ალბათ დამეთანხმები მერაბ ამ მოწოდებებს. კი ბატონო, დიახ, მივესალმები კიდევ ერთხელ, მოგესალმებით ego, მივესალმებით ჩვენს ჩანელს და მაყურებელს და რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მოვუწოდებთ ყველას და ვთხოვთ რომ გამოიწერონ ჩვენი გვერდები როგორც YouTube გვერდზე, ასევე სოციალურ ქსელ Facebook გვერდზე და შესაბამისად რა თქმა უნდა მოგზაურონ ასევე Telegram არხზე, რითვისაც წინასწარ და ყოველთვის მადლობას ვუხდით, მადლობას ვეთქვით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. დღეს შევეცდებით რომ გქონდეს საინტერესო გადაცემა და მოდი პირდაპირ გამოვუწყდეთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს რომ დღეს ფაქტიურად გვექნება საუბარი, მთელი გადაცემის 1 საათის განმავლობაში შიდა ქვეყნის შიგნით არსებულ ოპოზიციაზე, მათ მიერ დაანონსებულ და უკვე გუშინ ჩატარებულ თუ შემდგარ თუ არ შემდგარ აქციაზე და მოკლედ გვექნება შიგნით შიდა საკითხები და კონკრეტულად იქნება საუბარი სწორედ იმ ოპოზიციაზე, რომელი ოპოზიციაც ლიდერები ყოველ შემთხვევაში რიგი კანონიერი გზებით ალბათ, ყოველ შემთხვევაში მე ასე ვთვლი და უნებრივია შეიძლება ვიღაც არ დაგვეთანხმოს, მაგრამ სასამართლოს გადაწყვეტილებით თავისი ფეხით ნახევარზე მეტი თავისი ფეხით მივიდნენ, შესაბამისად ესე იგი კანონიერად აქვთ მათ ეს მიჯილი, თორე რა ვიცი, არავის არ და სპეცნას კანონიერად და კანონში რო ეგრე წერია, მაგას არც არავინ არ ხდის სადავ. მაგრამ ამიტომ ვფიქრობთ რომ დღეს აი ამაზე ვისაუბრებ და ნახოთ მოკლედ როგორი გადაცემა გამოვა. კი ბატონო, მოდი მივყვეთ მაშინ მოვლენებს თავიდან, ალბათ აი სანამ გუშინდელი უშუალოდ გუშინდელი აქციის შეფასებას დავიწყებთ, ჯერ მანამდე თამდები პროცესები უნდა გავიხსენოთ. გუშინ ჰქონდათ აქცია რადიკალებს, ეს იყო წინასწარ კარგად დაანონსებული აქცია, მომზადებული, მთელი PR კამპანია ჩაატარეს, მოვლენების ასე ვთქვათ ტემპერატურის აწევა დაიწყეს იმით, რომ აქციამდე 2 დღით ადრე ერთ-ერთმა პოლიტიკურმა ლიდერმა ელენე ხოშტარიამ გამოაცხადა შიმშილობა რუსთაველის გამზირზე და მოდით პირველი ვიდეო რასაც გავუშვებთ, ზუსტად ეს ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს და მოვისმინოთ რა განცხადება გააკეთა ელენე ხოშტარიამ რუსთაველს. მე რუსთაველზე ვიწყებ შიმშილობას. აქ არ მოვიცვლი აქედან ფეხს. ეს შიმშილობა არ არის თავგანწირული, უბრალოდ რაღაცა სასოწარკვეთილი ნაბიჯი. ეს არის ძალიან მტკიცე გადაწყვეტილება, რომ თუ თქვენ ვერ ხედავთ სიცოცხლის ფასს, თუ თქვენ ვერ ხედავთ თავისუფლების ფასს, აგერ არის ჩემი სიცოცხლეც, ჩემი თავისუფლებაც და მაინც ვერ მოგვერევით. აი ესეთი ჰეროიკული განცხადებით მაქსიმალური შევეცდები მე რო ცინიზმისგან და სარკაზმისგან თავი შევიკავო, ადამიანი გასაგებია შიმშილობს, ეს არ არის მარტივი, ბუნებრივია, თუმცა აი ზოგადად შიმშილობა რამდენად არის ბრძოლის სწორი მეთოდი, აი ეს მინდა განვიხილოთ, იმიტომ რომ არ არსებობს ჩემი აზრით საქართველოს ისტორიაში განსაკუთრებით და პრინციპში ალბათ სოფლიოს ისტორიაშიც გაგვიჭირდება მსგავსი ანალოგების მოძებნა, რომ აი შიმშილობით პოლიტიკურმა პროტესტმა გამოიღო რაღაცა არსებითი შედეგი. როგორც წესი, შიმშილობა პირიქით მთავრდება ხოლმე ამ პოლიტიკოსის პოლიტიკური თვითმკვლელობით. თვითონ ელენე ხოშტარიას აქვს ამისი გამოცდილება ამას წინეებზე, როგორც იტყვიან, აი სააკაშვილის ვივამეთში გადაყვანის მოთხოვნით თუ რაღაც სააკაშვილის პატიმრობასთან დაკავშირებით ამ ადამიანმა დაიწყო ერთხელ უკვე შიმშილობა, მაგრამ ეს არის ბრძოლის ისეთი ფორმა, შენ თუ აი მართლა არ ახარ იმისთვის სულიერად ფიზიკურად მზად რომ ბოლომდე გაყვე ამ პროცესს და რაღაც აი შედეგისთვის თუნდაც მართლა თავის გაწირვა მოგიწიოს, მერე რაღაცა პერიოდის შემდეგ ეს შიმშილობა გადადის ხოლმე ისეთ კომიკურ ელფერს შეიძენს და ჩვენ გვახსოვს ახლა ისეთი მისი მაგალითებიც, რომ 40 და 60 დღე შიმშილობენ ვითომ ადამიანების აპატიმროებში და ეს ხდება ხოლმე მერე უფრო კომიკური საზოგადოებისთვის და ეს იწვევს დისკრედიტაციას თვითონ აი ამ პროტესტის მონაწილეს. რატომ აირჩია აი ეს გზა ახლა ელენე ხოშტარია არ არის გამოუცდელი პოლიტიკოსი, მას კარგად უნდა ესმოდეს ეგ ყველაფერი, ჩემს პირადად საინტერესოა. მით უმეტეს რომ აი მოდი მივყვეთ ამას და შენ ძალიან საინტერესოდ შენ და კითხვა დასვე რომ რამდენად ესეთი ფორმაა ეს შიმშილობა. მოდი ვთქვათ ესეთ რამე, აპრობირებული და საკმაოდ მთელ სოფლიოში აპრობირებული ფორმაც და ანუ ადეკვატური შიმშილობა ყოველთვის ხდება ხოლმე და მეტწილად არის საპატიმროებში.
მოდით ჩვენ ეხა ისტორიებს გავიხსენოთ, ჩვენ ვიცი ძალიან ბევრი მაგალითი საპატიმროებში მეც მიშემშილია საპატიმროში, ჩემ პატიმრობის დროს. შეიძლება ითქვას, რომ შეიძლება მაქსიმალურად შედეგი ბოლომდე არ გამოიწვია, მაგრამ იმ დროს იმ პერიოდში და მიხეილ სააკაშვილის ციხეშიც კი ჩემ შიმშილობას ჰქონდა რაღაც გარკვეულწილად, მაინც სიფრთხილით გეკიდებოდნენ, იმიტომ რომ რაღაც ნაწილში გამოიღო შედეგი. კი, ჩვენი გვითხოვდით მაგალითად ნორმალურ მოპყრობას, ანუ ასე შემდეგ და იმ უფლებებს, რაც პატიმარს, სხვა პატიმარს და საერთოდ ზოგადად პატიმრებს გააჩნია კონვენციის თანახმად და 10 პუნქტიდან მაგალითად თუ შევშოვდით 10 პუნქტზე სიტყვაზე რომ ჩამოთვალოთ, ერთმა გაამართლა, თუმცა ის ერთის საპატიმროში შიმშილობა სოფლიოში აპრობირებული მეთოდი ცნობილია და იქ მართლა შეიძლება ითქვას ადეკვატურიც არის ეს ფორმა. შეიძლება შეგერთო რომ მე აზრი არ გამექცეს უბრალოდ. შენ რასაც საუბრობ, მე მგონი ხა განსხვავებული ვითარება რატო? ერთია, როდესაც პატიმარი შიმშილობს საპატიმროში, ამ შემთხვევაში შიმშილობას რა დატვირთვა აქ? გარდა პროტესტისა, რომ ყურადღება მიიქცევს მას სხვა არა აქვს. ამიტომ ამბობ, ადეკვატური პატიმარი როცა შიმშილობს, ის არის ადეკვატური არის, როგორ ვთქვა, იმ ფორმა რა ფორმებით ციხეში როცა შენ შიმშილობ ან პატიმრობაში როცა შიმშილობ მას გარკვეულწილად გინდა თუ არ გინდა ნებისმიერი მთავრობა ვისი რეჟიმის სოფლის არ ქვეშას არ იყო შედეგი მაინც აქვს და არის რაღაც ადეკვატური რა თქმა უნდა ეს საშინელი ფორმა საერთოდ არ არის მაგრამ მე რატომ მომყავს ეს მაგალითად ჩვენ ვლაპარაკობთ თავისუფლებაზე მყოფი ოპოზიცია რომელიც პირდაპირ შეგვიძლია ვთქვა ოპოზიციაც არის არა განსხვავებით რანგებით, ფინანსებით, შესაძლებლობებით. ეს ოპოზიცია ყველამ კარგად ვიცით რომ ფუფუნებაში ბანაობს. პირდაპირ სრულად სიტყვის მნიშვნელობით. და რატო? შენ დაიწყე საუბარი აქციით. წინასწარ ორგანიზებული იყო. თეგო მე ასეთ კითხვას ვსვავ და რატო არის ეს ოპოზიცია ძლიერი ოპოზიცია ფინანსურად? რატო არის? შეძლებული ოპოზიცია ეს. გარდა იმისა, რომ ისინი დიდი ხნის განმავლობაში დეპუტატები იყვნენ, მათ გარკვეულწილად დროთა განმავლობაში რაღაც თავისი ხელფასებით საკმარისად ჰქონდათ, დაფინანსებები ჰქონდათ ასე შემდეგ. დღესაც კი ეს ოპოზიცია არის გადასული კვალიფიციური სუბიექტია და მათ სახელმწიფო დაფინანსებაც აქვს. გარდა ამისა, დღეს მითხარი შენ ადამიანების ჯგუფი ან ორგანიზაცია, ვისაც შეუძლია აქცია ჩაატაროს, ისეთი აქცია, სადაც მიიტანეს და ეს წინასწარ იყო ნაჩვენები და სადაც მიიტანეს ხმის გამაძლიერებელი. ეს ორადორი ჯგუფი არსებობს მარტო, ვისაც ეს შეუძლია საქართველოს პოლიტიკაში. ღიად ესენი არის, ეს არის ხელისუფლება, ვისაც ამის ფუფუნება აქვს და ეს არის ის ოპოზიცია, რომელ ოპოზიციას საუბრობთ. მე და შენ რომ დღეს არასამთავრობო ეგიდით თუ ჟურნალისტებით თუ პარტიას რომ შევქონათ ხვალზე, მე და შენ ეს ფუფუნება არ გვექნება. ამიტომ ჩვენ საუბრობთ შიმშილობის ფორმაზე იმ ოპოზიციების მხრიდან თავისუფლებაზე. ანუ ეს ხო არ არის საპატიმროში ხარ, საპატიმროში რო შიმშილონ აქ არ იქნება ის ცინიზმიც არ იქნება იმ ხელა თვითონ თუ არ გაიბათურებენ პატიმარმა სააკაშვილმა რასკნა, მაგრამ შიმშილობა დაიწყო ელენე ხოშტარიამ, რომელიც საკმაოდ შეძლებული ქალბატონია, ოჯახებიდან გამომდინარე, ჩვენ საიდან ვიცით. აი იმ რუსულ ფულზე უარს არ ამბობს, რატომ არ უნდა ავიღო? ამას გარდა დეპუტატები იყვნენ, დეპუტატები არიან, რა ქვია, ოპოზიციური პარტია, რომელსაც და კიდევ გრანტები და ის აქცია, რატო იყო დაფინანსებული, როგორ ამაზეც მივარ. შეძლების შესაბამისად, როცა შენ ამ იწყებს შიმშილობას, მოთხოვნასო თავი დავანებოთ, რაზე ჩვენ გვექნება საუბარი. უკვე არის სასაცილო ფორმაში ხარ. რისი თქმა შეგიდო, მე არც მე მინდა სარკაზმი, მაგრამ ამ ანალიტიკით ეხლა ჩვენ რომ მივყვეთ ადამიანურად, რაციონალურად მსჯელობით, უკვე სასაცილო მდგომარეობაში ხარ. ვიდრე მოთხოვნას აჟღერებ, უკვე სასაცილო ფორმა რომ ელენე ხოშტარია იწყებს შიმშილობას პარლამენტის წინ იმ ყველაფრის მერე რაც 200 დღევითომ თვითონ გაიარეს გამარჯვების და ასე შემდეგ ბრძოლის. ეს ხომ უკიდურესი ბოლო ნაბიჯია მისთვის, რომ ახლა დადგეს და აი კიდევ ერთხელ აჩვენოს, იმიტომ რომ თან მთელი ოპოზიცია ხო ციხეშია. და რატო ვამბობ, რომ ოპოზიცია რო ციხეშია და თან კანონიერად ამაზე თვითონ გაუსვეს ხაზი, რომ ისინი ემორჩილებიან კანონს და ისინი უნდა იყვნენ საპატიმროში და რატო? 8 კაციდან 4 მივიდა თავისი ფეხით. შენ როცა შენი ფეხით მიდიხარ, დეგო, რაც არ უნდა ვილაპარაკოთ ახლა ჩვენ და მათ ილაპარაკონ რეპრესიებზე, ოცნების. მე არ მინახავს არც ერთი კადრი, სადაც სპეცნაზმი შევარდა და მაგალითად ჯაფარიძე წაიყვანეს სპეცნაზმით. ან ქუჩაში, ან სახლებში შეუვარდნენ.
აქედან 4 კაცი ნიკამელიას მაგალითს გაგახსენე. ნიკამელია არა, ის სხვა არის. ეხლა დაკავებებზე ვამბობ. ეხლა მელია დააკავეს სპეცოპერაციით როგორ დამოუკიდებლად. ნიკამელია დააკავეს სპეცოპერაციით რატო? ნიკამელიამ რაც იკადრა მე სასამართლოში კანონდარღვევასთან დაკავშირებით. მე არ ვამბობ რომ აუ ეხლა ვაკრიტიკებ რაღაც მის ბიჭობასა რაღაც ოპოზიცია. არა, არავითარ შემთხვევაში, მაგრამ მან ხო სასამართლო პროცესში საჩვენებლად მოიქცა ისე როგორც მოიქცა. ამიტომ კარგი ნიკამელია 4 კაცი იმ ოპოზიციიდან ვიზის თავის ფეხით მივიდა. შესაბამისად, როდესაც შენი საკუთარი ლიდერიდან 2 ლიდერი შენი ფეხით შედის საპატიმროში. შენ მერე მთელი 200 დღე ამბობ რომ ეს ჩვენ ვიბძვით და შენ მერე ჯდები ერთი დარჩენილი ელენე ხოშტარია საპატიმრო ისა საშიმშილო წამგებიანი პოზიცია. ნუ არის წამგებიანი პოზიცია, მაქსიმუმ არის ძალიან დასაცინი პოზიცია. ჯანმრთელობას უსურვებთ ყველას, რაც არ უნდა მე ემპათიური დამოკიდებულება ნაციონალური მოძრაობის მიმართ განსაკუთრებით მიშას და ლიდერებს არ მაქვს, მაგრამ მაინც ახლა ჰუმანურობა ჯანმრთელობას უსურვებს ყველა ადამიანს, მაგრამ სასაცილოა უკვე რომ ელენე ხოშტარია რო ჯდება იქ მარტო და შემდეგ ნუ არ პროცესებს. ვაჭორის აი ძალიან ადეკვატური განცხადება პოსტი ქონდა ამაზე გოგი გვახარიას. რომელმაც თქვა მათიანს, მოდი ასე თქვა. მათიანს, ხო, რომელმაც თქვა რომ აი ოპოზიცია რო თავის დროზე შესულიყო პარლამენტში, რო თვითონ ყოფილიყო ამ კომისიის წევრი, რომ მიიღო ამ პროცედურებში ამ ყველაფერი გამოეყენებინა ეს შესაძლებლობა პოლიტიკური ბრძოლის, ის დღეს საპატიმროში გერიჯდებოდა, იქნებოდა პარლამენტში და საერთოდ სხვა პოლიტიკური პროცესი გვექნებოდა და არ შემიძლია რომ არ დავეთანხმო. აბსოლუტურად სწორია ეს, კი, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ხაზ გადაუსვამ ყველაფერს, უარს ამბობ აბსოლუტურად ყველანაირ კონსტრუქციულ მოქმედებაზე, აცხადებ, რომ ეს რეჟიმი არის არალეგიტიმი, მე არ ვცნობ, მე მივდივარ რევოლუციაზე, მე მივდივარ დამხობაზე პირდაპირ და მე ეს ყველაფერი არ გამოდის. თავისთავად ცხადია, რომ შედეგი ეს იქნება ახლა. თავიდანვე არ ქონდათ ეს გააზრებული? ერთ რამეს გეტყვი კიდე რომ ჩვენი ეს გავამყაროთ მათივე მედიის საშუალებით. გუშინ დაახლოებით 8 საათზე ხო დაიწყო ეს აქცია, 8:15 აკლდა. TV პირველი ჩავხდი, იმიტომ რომ მართლა მაინტერესებდა ხა მობილიზაცია, ნუ მოდი ხა დასამალი არა რომ TV პირველი ერთ-ერთი ორგანიზატორია ხა. ორგანიზატორი კი არა, მთავარი. ნუ მამუკა ხაზარაძეს და ლენოზორი ვისაუბრო, მაგრამ TV პირველ თვითონ ამბობდნენ ამ ტექსტს. უკვე მიტანილია გამაძლიერებელი. უკვე ყველაფერი მოწყობილი. რამდენიმე წუთში დაიწყება გრანდიოზული აქცია. თვითონ აკეთებდნენ ამის დემონსტრაციას, რომ ეს იქნება მასშტაბური, იმიტომ რომ ყველაფერი მზად არის, მაღალი დონის ტექნოლოგიები. შესაბამისად, ეს სწორედ აქედან გამომდინარე ვამბობ, რომ თუ დღეს ვინმე შეუძლია მასშტაბური აქცია ჩაატაროს, მინიმალურიდან დაწყებული მისული მასშტაბობამდე, ეს არის დღეს ან ის ოპოზიცია, რომელსაც ხედავდა საკმაოდ შეძლებულები არიან, აღარაფერი ვთქვათ, მოდი თუნდაც გრანტები და სხვისი დახმარებით, რაზეც გვექნება საუბარი და მეორე, ეს შეუძლია ხელისუფლებას, რომელიც არც მალავს და მიიტანს, კი ბატონო. სხვა საქართველოში სამწუხაროდ. ეს ძალიან ცუდია. არ ვიცი ხა სიძუნწეზე არ ვლაპარაკობ, რომელიმე ოპოზიციის პარტიის, მაგრამ ნათელია, რომ მედია საშუალება მათია. აშუქებენ თვითონვე ამბობენ, რომ ერთ-ერთი ძლიერი გამაძლიერებელი მიიტანეს და სენის აწყობა, მე თენგო მე და შენ კარგად ვიცი, ქუჩაში პროტესტებიდან გამომდინარე და ისეა ტელევიზიაში მუშაობ. ხო რამდენი წლებია და გვარ შეხება. სენაში რომ ჩვენ რომ ნებისმიერმა ეხლა რაღაცა ჯგუფმა რომ მოითხოვოს გამაძლიერებელს მიტანა ყველაზე პატარასი, აი როგორ გითხრა, მინიმალური, აი 500 კაცის გასაგონი რო იყოს, ხო? ეს გამაძლიერებელი მივიტანოთ ეს 1000-ობით ლარზეა საუბარი. ოღონ აი 10,000 ლარი, 5,000 ლარი და ხა. ხო წარმოგიდგენია ხა, თვითონ ამბობენ რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ. ყველა ფულს დავხარჯავთ, ოღონ არ იყოს ხელისუფლებაში ეს რუსეთი უმთავრობა, ასე შემდეგ და თან მე გამოდიან და სასაცილოდ იგდებენ თავს. ეხლა მიყვეთ ქრონოლოგიას, ვინ შეუერთდა კიდე და ხოშტარია არ აღმოჩნდა ერთადერთი ვინც აირჩია პროტესტის ეს ფორმა და მას მეორე დღესვე მალევე შეუერთდა მისი ერთგული თანამებრძოლი გედი ფოფხაძე და მოდით ბატონი გედევანის კომენტარიც მოვისმინოთ სანამ ის შეუერთდებოდა რა კომენტარი გააკეთა მან. ვეთქები ელენე ხოშტარიას აქციას, მე ცხლიდან ვიწყებ შიმშილობას. აბსოლუტურად ვეთანხმები ელენეს იმაში, რომ შეუძლებელია დღეს ამ რეჟიმთან რაიმე ფორმის თანამშრომლობა, იმიტომ რომ ფაქტობრივად არის შექმნილი უკანონო რეპრესიულია სისტემა ადამიანების დევნის. მგონია რომ ეს არის სწორი ფორმა დღეს ბრძოლის შიმშილობით და ბევრი ისეთი ფორმით რა ფორმითაც უნდა გაპროტესტდეს ეს რეჟიმი, ჩვენ უნდა ვაგრძნობინოთ საზოგადოებას, რომ ჯერა ჩვენი პოზიციის, სათავარ თავი გავწიროთ ამ პოზიციისათვის და გვაქვს ძალიან მყარი პოზიცია, ან სიკვდილი, ან გამარჯვება. ეს არის ჩვენი დამოკიდებულება რეჟიმის მიმართ.
ბოდიში თენგო ჯერ ერთი აი ჩვენ შეგნებულად headline-ი არ გამოვაცხადეთ ჩვენ დღევანდელი headline-ი არის სწორედ რასაც მაყურებელი და ჩვენი მსმენელი ხედავს ახლა პირდაპირ ეთერში არის როგორი headline-ი გვაქვს რადიკალების ახალი ეტაპი თუ გედის ბოლო სიმღერა გედი ფოფხაძეს უკვე მეორე განცხადება სადაც თავს წირავს ანუ გვახსენებს და რატო გვახსენებს არ ვიცი და ჩვენ თუ ამას გვეუბნება თუ ელოდება ჩვენ პასუხს მართლა მინდა აქედან უთხრა რომ არაფრად არ ღირს მისი სიცოცხლე ახლა შეწიროს რაღაცა ან შიმშილობის დაწყებას შეწიროს ის იძახის როგორც თვითონ ამბობს ეგ ერთი და აი დავაკვირდეთ კარგად მე მინდა ჩვენ სვანას და მაყურებელს შევხედოთ ესე იგი გედევან ფოფხაძე უერთდება ელენე ხოშტარიას კიდევ ერთხელ ვიმეორებ ეს რომელი გედევან ფოფხაძეა და სულ ბრაზდები ხოლმე ამ დროს იგივე ბატონ ბიძინევანიშვილზე იქნება თუ ოცნებაში მაშინ არ ვიცი ვინც გადაწყვიტა რომ აი ეს ის გედევან ფოფხაძეა რომელიც ოცნების წევრი იყო დეპუტატი იყო მთელი 4 წელს განმავლობაში მაშინ ხმას არ იღებდა არაფერზე თურმე აგერ თლად რუსეთუმეებთან კი არა თლად პუტინის პარტიაში ყოფილა და მაშინ ხმას არ იღებდა ყველაფერი რაც კი სარგებელი იყო იყენებდა ფუფუნებაშიც ბანაობდა რა სახელი ქონა ამ კაცს იმ კუთხეში საიდანაც მაჟორიტარად გავიდა ეს ნახდათ ხალხზე მიმინდია და თენგო მე და შენ ამას ახლა არც დრო დავკარგოთ აი ეს ის გედევან ფოფხაძეა რომელიც ოცნებამ გახადა დეპუტატი გახადეს რა ქვია აშოვნინეს ფული მოდი პირდაპირ იმ გაგებით რომ თუნდაც მაღალი ანაზღაურების ხელფასი ქონდა და დეპუტატის ხელფასი მას ქონდა და ამ პერიოდში გედევან ფოფხაძე რომ მაგადგილს იკავებდა ვინ იცის რამდენი პედაგოგი მეცნიერი პროფესორი და რა ვიცი გამომგონებელი ან რაღაცა არ იყო მარქონა ამხელა შესაძლებლობა რომ ესეთი ჰონორარი მიეღო მაგრამ ეს ის გედევან ფოფხაძეა აი ხა მე კითხვას გისვავ შენ რა მიზანი აქვს ამჯერად მოდი აი გუნდა მეკითხა შე ეგ გავიგე მაგრამ ეხა რა უნდა აი რა მიზანი აქვს ეხა თენგო აი ძალიან მაინტერესებს აი ელენე ხოშტარიამ თავი ჩაიგდო შარში მარტივად რო თქვა რომ მოდი ვთქვა ელენე ხოშტარიას მართლა უნდა გახტომა მოდი გავყვეთ აი ამ თქვით რომ ცინიზმი არა ცინიზმი არა გახტომა შეიძლება მართლა უნდა ჯანმრთელობისთვის კარგია კაცო რატომაც მაგრამ ვთქვა ეს უნდა გედევანსაც გახტომა უნდა არ ვიცი აი გედევან აი რა უნდა რატომ მირიდა გედევან ფოფხაძე თან მარტო ისევ ეგ ხო არავის არ გახსენდა და ისევ ეწირება მაგრამ აი ეგ არის ამ შემთხვევაში რომ ეთყობა აქვს აი ამ საჯარო პირი რო ხარ მთელი პერიოდის განმავლობაში, წლების განმავლობაში, რაღაც პრივილეგია გაქვს, რაღაც ფუფუნება გაქვს, შენგენას ვალე შენი ჭერიმეთი რო გელაპარაკება, ყველა ეთყობა აი ზამას გაქვს რა, ესე ჟარგონზე თუ ვიტყვი და ყურადღების მიქცევა უნდა, თორე ახლა გედევან ფოფხაძე მართლა ვის გახსენებია, შიმშილებს, ვის რაში აინტერესებს, არ ამკითხე მოამბესავით, მე ვიდა მიუჯდა ეგრევე ელენე ხოშტარიას, ესე მიუდგა, მიუდგა და დაიწყეს ერთად მეც არ შევჭამ საჭმელსო გამოაცხადა თორე აი მართლა რა გინდა ჩემც არ მესმის უბრალოდ თან ეხა კიდე ერთხელ ვამბობთ რომ აქ საუბარი არის როგორც ხოშტარია ისე გედი ფოფხაძე ესენი არ არიან გუშინ მოსული პოლიტიკაში რომ ეს ეშლებოდეთ ეს არ ესმოდეთ რომ ეხა რაღაცა იშიმშილებენ პარლამენტთან არ იშიმშილებენ რომ ამას მაინდა-მაინც დიდი პოლიტიკური შედეგი ვერ მოყვება თან კიდე მთავარი რაც არის კიდე ამ ყველაფერში ელენე ხოშტარია თვითონ ვეიძახის და ამას უცხადებს მე სოლიდარობას გედი ფოფხაძეს რომ ჩემი ადრესატიო არ არის ქართული ოცნებაო მეო ქართული ოცნების დასანახად აი მოთხოვნაც რა აქვს ეგეს ვისთვის შიმშილობს ოპოზიციას უცხადებს შიმშილობას ჩვენ გვიცხადებს შიმშილობას თუ რას აკეთებს აი ცოტა რთული ეს მომენტი არის ამ შემთხვევაში გაურკვეველი და გაუგებარი რომ თუ მიდიხარ ოპოზიციის ლიდერი მათ შორის ამ ნაბიჯზე პრეტენზია გაქვს რომ შენ ხარ ამ ქვეყნის მოსახლეობის დიდი უმრავლესობის წარმომადგენელი და მიდიხარ შიმშილობაზე იწყებ ამხელა რაღაცას როგორც მინიმუმ რა მოთხოვნა მან ჩამოყალიბებული ხო უნდა კონდეს რომ აი რატო შიმშილობ გავიგო არა სოლიდარობას უცხადებ ერთ ადამიანს ვის გინდა რა შვები ამ შემთხვევაში ელენე ხოშტარიას ყოველ შემთხვევაში მე რა კომენტარიც მოვისმინე და მე ყველა კომენტარი მოვისმინე რაც ამ დღეების განმავლობაში ხოშტარიას მოტივი რა არის შიმშილ ხო აი რა საერთოდ საოცრება რა უნდა რატო ხოშტარიას მოტივი რაც არის იგივეა წესით გედის მოტივი ხო წესით მაგრამ გედი არც ამას არ აუს გედი უბრალოდ ამბობს რომ ის იწყებს შიმშილობას ელენესთან ერთად და ამბობს რომ თუ საჭირო გახდება შევეწირებ აი
ვერ ხვდები რა საჭიროება მოთხოვ ანუ ტერიტორიული მთლიანობის დაბრუნებაზეა ლაპარაკი რაღაცა არ ვიცი ირანის ომის არ გადმოსვლა აქეთ რაღაცა ხო უნდა იყოს ანუ აი რა გინდა ხო მოთხოვნას რას აყალიბებ ამ შემთხვევაში კიდე ერთხელ მე საუბრობთ ეხლა ყველას კარგად გვესმის რომ აქ რაღაც საუბარი არის მაგალითად მათი როგორც ისინი აფასებენ რომ ხელისუფლება რეპრესიებს ატარებს რომ ხელისუფლებამ არჩევნები გააყალბა და ბევრი ნარატივი აქვს ხო აი კონკრეტულად რის გამო იწყებს შიმშილობას აი ეგ მომენტი ჩემი აზრით უნდა იყოს ახსნილი მათი ამორჩევლისთვის პირველ რიგში თორე ხა უბრალოდ ის რომ დავდგები და საჭმელს აშევჭამ ეს არ არის პოლიტიკური ბრძოლის სერიოზული არა არ ვიცი ბევრ რამეზე ვიფიქრე იცი აი თან მე გამოაცხადა ხოშტარია მე როცა მინდა მან შევწყვიტა ვანში შეიძლება რომ გედევან ფოფხაძე პროსტა კაცი ცდილობს რომ რაღაცა მოვლენებს არ ჩამოჭეს იმიტომ რომ არავისთან არ არის რაღაც პარტიას ხო მაგრამ ამ ყურადღებასაც აი არავის არ უჩნდება აი ის კი არა რომ ერთი კაცი ხო აღმოჩენილიყო იქ მდგარი თუნდაც მიშისტები იქნებიან თუნდაც ხო რომ მისულიყო და რაღაცა ეთქო ანუ კომენტარებზე საერთოდ არ ვიცი ნუ აი ესე რატო უნდა ჩაგდიო ესეთ გომორობაში თავი რომ მართლა არავინ ვერ დაგეცე არა მე ვამბობ ხო მე ვიცი შენ ვის მისვლასაც ამბობ ამას ვისაუბრებ მაგრამ აი იქაური ვიღაცაც გქონდა ვაღ ბატონო გედევანო აიმე რა კარგია თქვენ გამძლეობას აქავართ აი რითი და მოშევშელი კაცი თით დაეხმარო შენ ხო არ მე შევჭამ შენ მაგირად ხო არ თქმა რა სოლიდარობა აქავართ როგორც ელინე ხოშტარი ასევე ბატონი გედევანიც ფაქტიურად მარტო არიან აი ეს მე მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო ჩვენი ჰედლაინი და ამას გავყვეთ საერთოდ რა იყო ეს აქცია ჩვენ სალომეს ოქროს ფრაზებიც გვაქვს მაგის მაყურებლისთვის მაგრამ საერთოდ რა იყო ეს აქცია იყო მართლა რადიკალების რაიმე ახალი დასაწყისი როგორც თავიანთი მედია შუქებდა 805 აკლდა თუ ეს არის გედის ბოლო სიმღერა როგორც ზოგადად ტელესიმბოლო ამ ფრაზის თუ მართლა გედის ბოლო სიმღერა იმიტომ რომ ეწირება ეს კაცი თან და ვერ ხვდები ხოშტარი არ ამბობს მე ვეწირები და ფოფხაძეს მე რაც მახსოვს ეხა მარტო ბოლო პერიოდის განმავლობაში ერთ სამჯერ არის მკვდარია კაცი უკვე შეწირული ბრძოლას თავი აქვს დადებული მაგრამ მაინც ყოველთვის ყოველ ჯერზე გადის ახლიდან ეწირება არ ვიცი მე მგონია რომ გედის ალბათ მე ასე ვფიქრობ ეს კაცი ფიქრობს რომ რაღაც მოვლენებს არ აუცდე მაგრამ ერთი რაღაც მინდა უთხრა მას და მისნაირი ვინც არის ბიჭო ან კარგი სირცხული არა გაქვთ რაღაცა მორალური რაღაცა ფასეულობები არ გაქვს ოჯახის წევრები ხო ყავს რა ან იმათ რატო ასმენინებ აი იმ დაცინვას და ან იმას ბოლოს და ბოლოს აი რა გინდა რაღაცა შეირგე რა რაღაცა გეცოდინება რომ პენსიაზე რო გახვალ გექნება ყველაზე დიდი პენსია თუ კი რამე არსებობს და არაადეკვატური ალბათ მასაებლის და მეცნიერის გარდა დეპუტატის პენსია გექნება ბიჭო მადლობა უმატური კაცი რო ხარ ამოცნებას ის მაინც რაღაცა ჩუმად მაინც გამოდის სადღაც და რაღაცა მარტო მიშიმშილე ნუ გამოვარდებია რაღაცა ეკრანზე და ნუ რას აგინებინებ ამ ხალხს თავს რაღაცა შენ რა ვიცი რა მომენტია რა წარმოიდგინე შენ ხარ არა და ეს რომელი გედევან ფოფხაძეა იცი ბოდიში საზოგადოებრივი ცნობილი როგორ იყო იცი და მე ოცნებამაც როგორ დააპეარა რომ ინტელექტუალი რასად როდის ერთ კი ბატონო შეიძლება თამაში რასად როდიში გიორგი მოსიძე ჩემი ძალიან დიდი ხნის მეგობარია და რომელიც ეხა მე ხო ვერ ვიტყვი ეხა მე ხამოვიდე და რაღაც საერთოდ მაგრამ ეს არის სწორი კიდევ ერთხელ აი ოცნებამ ეს კაცი დეპუტატი გახადა მთელი 4 წელი იყავდა ჩვენზე რეები არ აქვს ამას ნათქვა მაშინ ჩვენ რადიკალები ვიყავით და რას ვითხოვდით რომ კოჰაბიტაცია ნუ გალთქო და ეხლა დღეს გამოდის ეს კაცი ეს უმადური კაცი და გამოდის და თან იმუქრება და თან მე შევწირავ ჩემ თავს ნამდვილად არ მინდა არსად არ შეეწირო ჩემ გამო და არ ჩემი ოჯახის გამო და რავი სოლიდარობის სტუდიის სახელით ვიტყვი ამას რომ ჩვენ გამო ნუ შეეწირები გედევან წადი ჭამე გააგრძელე ჭამას მაგრამ შეირგე ის რაც ოცნებამ მოგცა და მთელი ცხოვრების ბოლომდე დაგსვა ისეთ პენსიაზე, რასაც მასწავლებლები და პედაგოგები და ღირსეული შეიძლება ინჟინრები ნატრულობენ და იმსახურებენ. შემართლა არ ვიცი რა გითხრა რა. იცი რა არის მე რა კიდე რა მომენტია რომ როცა ხარ აი ოპოზიცია წარმოიდგინე ხა მაგის ადგილასაც შენი თავი რომ წარსულში რაღაცას იყავი, რაღაცას არ მოადგენ, რაღაც პრივილეგია გქონდა, დღეს არანაირი ყურადღება არ გაგდა, ხარ ოპოზიციონერი, რომელიც
იმ ოპოზიციის ნაწილი ხარ, რომელსაც უკვე ისედაც ჩანს, რომ არანაირი შანსი აღარ აქვს ამ პროცესში გამარჯვების და თან ამ ოპოზიციაშიც ხარ ერთ-ერთი აუთსაიდერი. ხო, მაგრამ ხომ თქვა რა გინდა? ხო და აი, ამას რატო მიქცევა, რომ სვავთ კითხოს, აბა რა უნდა გააკეთოს მაშინ? ახლა საწავა ანუ მოდიშით, ანუ მაგას ქვია მაზოხისტი. ნუ ახლა არის ამ პროცესში და გადის. გედი ფოფხაძეს არავინ დაუძახებს მაგალითად რაღაცა სერიოზულ დიდ შეკრებაზე იქ ვერ გამოჩდება. ან თუ ყოველ შემთხვევაში იქ მივა, იქაც აი კუთხეში უნდა იჯდეს სკამზე და კაცი კამერა არ გადაიღებს. ვერ მოხდება ვერანაირ რაღაცა კამპოტში. რამენაირად თავისი რაღაც ინტელექტუალი ხო არის გააგზავნოს ახლა გედი. აბა რა შეცილება უნდა გამოიჩინოს თავი და ეხა აი ესეთი ტიპის აქციები რადიკალური აქციები, რომელიც ეხა ერთი კვირა TV პირველს იქ კამერა იქნება და არჭობილი და ყოველდღე ამითი დაიწყებს და ამითი და ერთი კვირა TV პირველზე გედი ფოფხაძე იქნება. ეს არის მაგისთვის ამ შემთხვევაში ბენეფიტი ამისთვის აკეთებს, თორე ეხა თვითონაც ძალიან კარგად იცის და თქვით კიდეც რომ ერთი მესამეჯერ მოკვდა ეს კაცი უკვე აი ამ შიმშილობებით და ნუ მართლა გედის მაგრამ აი მეორე კიდე საკითხი რაც ასევე კარგად მუშაობს დღესდღეობით კლავაც ჩვენს ოპოზიციაში ეს არის უკვე საერთაშორისო მხარდაჭერა და საერთაშორისო ყურადღება. ხო მოდი მაშინ ესე გედი ფოფხაძე დამდგარ გედევან ანუ გედევან ფოფხაძე რომ დამდგარ მოშიმშილე ხოშტარიას შეუერთდა ასევე დამდგარ გედევან ფოფხაძეს გვერდზე დადგა ვინ არც მეტი არც ნაკლები გერმანიის ელჩი ბატონი ფიშერი რო გამოაცხადა ესე იგი გედევანმა შიმშილობა შეუერთდა ხოშტარიას იმ დღესვე მივიდა ანუ დილით გამოაცხადა გედიმ შიმშილობა და შუა დღეს მოშიებაც არაცადა რა ფიშერმა ეგრევე მივიდა გამოუცხადა ხო რაღაცა და თვითონაც ახალი ბრექვესტი რაღაც მიღებული და ეთობა ხო და გაიარა და მართლაც აი როგორც იტყვიან მოშიება რაღაცა და მოშიმშილებს თუ შეიძლება გაუშვათ თვითონ ფიშერის კადრების ჩანს და მათი მოშიმშილების კომენტარიც არის ამ ყველაფერზე დიპლომატიური корпуსი როცა ყურადღებას იჩენს ამ აქციის მიმართ ეს თავისთავად ჩვენთვის ბევრს ნიშნავს იმიტომ რომ სწორედ ევროპისთვის ბრძოლის გამო არის ყველაფერაზე საქართველოში ხდება ჩემთან მიმართებაში დაინტერესდა ჩემმა ყოფილმა კოლეგებმა თუ დაინტერესდნენ ჩემი მდგომარეობით სამწუხაროდ არა მაგრამ კარგია რომ გერმანელ ევროპელ დიპლომატებს ესმით რომ ასეთი რაღაცების ასეთ სიტუაციის დროს უნდა დაინტერესდეს ყოფილი კოლეგაც შენი მდგომარეობით ეს იყო სოლიდარობის აქტი პირველ რიგში ხალხის მიმართ ვისაც იბრძვის და ჩვენმა პარტნიორებმა გერმანიამ რავი ზოგადად ჩვენმა ყველა დასავლეთმა პარტნიორმა ძალიან კარგად იცის რომ ეს ადგილი არის სწორედ თავისუფლებისთვის და ევროპული და ქართული იდეისთვის ბრძოლის ადგილი აი ეს იყო ბატონი ფიშერი გერმანიის ელჩი რომელიც როგორც აღნიშნეთ ესე ოპერატიულად გამოცხადა მოშიმშილებთან და გამოუცხადა სოლიდარობა ისე აი მითხარი აი თელისტ ბოლო აი ჩვენი აი ამ ეპოქის რა არ მოხდა მთელ სოფლიოში ხო რევოლუციები ჩვენთან დედას გაფიცებს სადმე მანახი კადრი რომ მოშიმშილებთან მიდის ელჩი ესენი დგანან ფეხზე კი აი გაღიმებული სახით ბედნიერი სახით ეგ მაინც ეცდიათ მე ისეთი რაღაცა აი როგორი აი რატო უნდა მოხდეს რა ბედი გვაქვს რატო ყავს ეს ოპოზიცია ესეთი და ელჩიც როგორი ის აი გერმანიის ელჩი თან რა ქვეყანას წარმოადგენს აი ყველაფერს თავიდან აი ბისმარკის ქვეყანას წარმოადგენს კიდე უფრო ღრმად შორს ისტორიაში არ წავალ. მე წამოვიდეთ აქეთ, ხო? აი და წარმოადგენ ამ ქვეყანაზე მიდიხარ რუსთაველზე ჩასუქებული, ჩაპუნტულებული ორი ოპოზიციონერი დედალ-მამალი დგანან და ისინი არც აცალე მართლა დაიწყე და ესენი ბედა რაღაც აი კადრი ხო ასე ვარ. მაგას გეუბნები ეცდიათ. ამას რო შეადარო აი როგორ არ უნდა გასამართლე სააკაშვილი და როგორ მგონია რომ აი ეს კომისია მე გახსოვს არ ვიცი შენ იყავი თუ არა ვეტერანების აქცია რო დაარბიეს, აი რაზეც მახაჩა. 3 იანვარი რო იყო. 3 იანვარი. მე ვიყავი მაგ აქციაზე. მე შოთქო კაჭკაჭიშვილი მაშინ გახსოვს ახლა იმზოდენ ახალგაზრდული მოძრაობები იყო ჩიტაძე, თორე კადრები არის დღესაც. მე რომ მახსოვს რო ხო, მე რომ მახსოვს მაშინ აი ხარ შედარება. მაშინ რო ძირს ჯდომი ეს მოშიმშილეები, მათ ვეტერანი მოშიმშილეები და აი იქ როგორც მოექცენ და სად იყო მაშინ ეს ევროპა, ეს რა ქვია, დასავლეთი და ეს ელჩები. სად იყვნენ მაშინ და ქალს რო ხელი გაარტყეს. ანუ აი უბრალოდ ხო რაღაცა ყველაფერი ხო შედარებითია რა. ესენი დღეს გველაპარაკებენ და ხა ფიშერი დაემატა ამას რომ მივიდა იქ მოშიმშილების აქცია. მოდი ვთქვათ თვითონ უშუალოდ ეს რა აქტია. რა მაინც და მაინც ჩვენ ქვეყანას ყავს ესეთი. საერთაშორისო აქტივობის მონაწილეობა აი რითიც განსხვავდება ალბათ
ჩვენი დროის პროტესტები, ან შემდგომი თუნდაც აი ოცნების პერიოდში ოპოზიციის პროტესტები, რაც აქამდე იმართებოდა და ეხა ბოლო პერიოდის ამბავი. ჩემი აზრით, აი არსებითი და თვალში საწემი განსხვავება ერთ-ერთი არის ის, რომ საერთაშორისო აქტორების როლი ამ პროტესტში არის ძალიან მაღალი. აი და ეს კონტრპროდუქტიულია მათთვის. მათთვის კი მინდოდა ეს. ისინი ამას მაგრა იყენებენ. კი. ნუ კი ბატონო. შეძლებს დაგვარად. მეორეს მხრივ თან მერე რო გამოდიან და წუწუნებენ რომ აი პროტესტის მუხტი რატო ვარდება, ამ პროტესტის თბილისში მიმდინარე პროტესტის სახე ფაქტიურად გახდა ჯო უილსონი. და გახდა აი ეს ფიშერი როთი იყო მანამდე როთი იყო სადაც ეს როთი დღეს ეს როც არაფერი გაუთავდა ფული და აღარ უხდენ ხა აღარ არა თან ამოეწურა ეს მაგრამ ეხა ჩამოვიდეს ქმართან ერთად ეხა გათხოვილია ხო მაგრამ ჩამოვიდეს ყველა არც მაშინ დადიოდა არც ეხა ჩამოვიდა ხო ალბათ ხო ამისით ხმა მინდა ეს თვითონვე ვერ ხვდებიან რომ არის მათთვისაც კონტრპროდუქტიული რომ ხა საქართველოს მოქალაქისთვის რომელიც თუნდაც არის გაბრაზებული ოცნებაზე თუნდაც აქვს ოპოზიციური შეხედულებები რომ დაუყენებ რომ ჯო უილსონი არის აი ამ პროტესტის სახე ნუ ხო გასაგებია რომ ეგ პროტესტი იქნება 50 კაციანი მაქსიმუმ რამდენსაც ფულს გადაუხდი იმდენი ადამიანი მოვა და ამას თვითონ ვერ ხვდებიან საერთაშორისო მხარდაჭერა ზოგადად პოლიტიკურ პროცესს რა თქმა უნდა ძალიან სჭირდება ხოლმე ძალიან წარადგება მაგრამ აი გადამლაშება და გადამეტება და აი ეს გერმანიის ელჩიც ამ შემთხვევაში რომ მართლა მოშიება არაცა და გედევან ფოფხაძეს და ისე მივიდა და გამოუცხადა სოლიდარობა ეს მათთვისვე არის დისკრედიტაცია და მათთვისვე არის კონტრპროდუქტიული ამას სამწუხაროდ ჩვენი ოპოზიცია ვერ ხედავს. ელემენტარულად მართლა შენი თქმის არ იყოს ის სურათი მაინც დადე რომ ადამიანი შიმშილობს, დაუძლურებულია, წევს, რაღაც პლედია გადაფარებული და ამ დროს მიდის და რაღაც გულდათუთქული ელჩი აბა რაქნას და ისიც ადა გამოუცხადებს სოლიდარ. ეს სურათი რომ დაიდოს, ნუ უკვე ეგეც გაცვეთილია, მაგრამ ასე თუ ისე რაღაცა სტანდარტი ჯდება და ეხა შიმშილ მაგ კადრებს რო ანახებენ მაგალითად გერმანიაში ვიღაცას რომ ორი ამხელა შენი თქმის არ იყოს დედალმამალი ოპოზიცია დგას რა ეთყობა ანაშიმშილ არის ან რაღაცა რამდენიმე საათის წინ 12 საათზე რო შიმშილობა დაიწყო და 2 საათზე მიდიხარ და შენ გენაცვალე და აბა გამძლეობას გისურვებ ეს ხო გასაგებია ეხა არავის ეწყინოს მაგრამ ამაში რომ ფული აქვს ამ გასაღებული მე პირადად ეჭვი არ მეპარება არც ერთი წამით და ზოგადად საქართველოს გახდა სამწუხაროდ ისეთი ადგილი იმიტომ რომ ჩვენ ხო არა ვართ ეხა პერიფერია ვართ მაინც იმ დასავლეთისთვის და აქ თუ მოდიან დიპლომატები და არ არის ეს მათთვის კარიერის მწვერვალი საქართველოში მუშაობა ამათთვის საქართველოს ხდება რაღაც ფულის კეთების ერთ-ერთი გზა კორუფციის ერთ-ერთი გზა და ამაში რაღაც კონკრეტული თანხას რო გადავხდნენ მე აკეთებენ ესე მე რა თქმა უნდა ცუდი ანუ არ მინდა ისე იყოს გაგებული რომ გერმანიის დიპლომატს რაღაცაში ბრალვსდებ მე ამას ვერც დავადასტურებ და არც მექნება ამის მტკიცებულება მაგრამ როგორც ალბათ მოქალაქე შემიძლია და ჩემი შეხედულება კი და თან თენგო ეხა ჩვენ ეს ის ელჩია რომელმაც აი თუ ვინმე შექმნა რაღაცა დამოკიდებულება ანტიევროპული და რაღაცა დიპლომატიური ეს ხო არა დიპლომატი ეს ის ელჩია რომელიც იქ ბათუმში გამოესარცლა ადამიანს მე ეს ელჩია რომელიც მიდის და იმას სასამართლო პროცესს ესწრება სადაც რა ვიცი ხა უმეტესობას და ყოველ შემთხვევაში სამართალს გონია და ვიცით რომ იმ ქალმა დააშავა ნუ ხელს არ ტყავს ნუ ესენი ღორმაგისტანტებთ არიან და ამიტომ ჩვენი დამოკიდებულება ხა მართლა ჩვენ კი არ ჩვენ საუბრობთ კონკრეტულ ამ ელჩზე და არა გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკაზე და არავითარ შემთხვევაში მე თუ მეტეს ჩემთვის ეხა გერმანია სადაც მეორე სამშობლოა და სადაც და საერთოდ ევროკავშირში სადაც პირველი სამართალი მოვიპოვე სააკაშვილის წინააღმდეგ სწორედაც ეს არის ევროკავშირის სტრუქტურები და დიახ გერმანიაშია დღემდე ოჯახი რომელმაც ჩემზე მეროობა აიღო და რა ვიცი მე ჯანმრთელობა შემინარჩუნა და ამ ერთ ძალიან დიდ პატივს ეს არის საოცარი ერი რომელიც მესამეჯერ დააჩოქეს და მეოთხეთ უპირებენ, მაგრამ მესამეჯერ დაჩოქებული ყავთ, რომელსაც აი არ ვიცი მე. მაგრამ ფიშერი რომ ამას ამბობს ჩვენ დამოკიდებულება გვაქვს ფიშერზე და თუ ვინმე ქმნის ანტიევროპულ დამოკიდებულებებს და განწყობებს, სწორედ ფიშერისნაირი ადამიანები არიან და ის რო იყო კიდევ ევროკავშირის ელჩი. წლებია მე რა ამას ვიძახი რომ მე რო გამოვლენ და აი პუტინი აფინანსებს პროპაგანდას და რაღაც კრემლში რო ეძებენ რომ ანტიდასავლური განწყობა საქართველოში თურმე იმიტომ იმატებს რომ პუტინი დღე და ღამე იმას ფიქრობს ვის რამდენ ფული გადაგვიხადოს ახლა ჩვენ რომ იმას აქ ანტიდასავლური განწყობები დავთესოთ სინამდვილეში ქართველ ადამიანს რო ეტყვი რომ აი რაღაცა რადიკალი ხოშტარია და დასავლეთი ერთად დგანან რო ეტყვი რომ ევროკავშირის ღირებულება ეს არის მაინდამაინც LGBT პრაიდი უნდა ჩაატარო ამ ქვეყანაში აი რა თუნდა მე პუტინს რაიმე 1 კაპიკის გადახდა მაინც იმისთვის რომ აქ მოხდეს მართლა ანტიდასავლური განწყობების ზრდა თვითონ იზიანებენ თავის თავს აი ისეთი თემების შემოტენვით რაც პირველ რიგში არ არის არც დიპლომატის საქმე საერთოდ არანაირად არ არის ეს დიპლომატის საქმე ქვეყნის შიდა პოლიტიკურ საქმეებში ჩარევა და მეორე კაცო ხა როდესაც უპირისპირდება ეს დასავლური
ოფიციალური ნარატივები ქართული საზოგადოების აზრს და განწყობებს, თავისთავად ცხადია, რომ ეს მე იწვევს ანტიდასავლური თან, როდესაც აგრესიული პოლიტიკა გაქვს, პროპაგანდა გაქვს ამის, სხვა შორის ამაზე ძალიან კაი პასუხი გასცა პრემიერმა, საქართველოს პრემიერმა ირაკლი კობახიძემ, ამასაც მე ჩვენ ნახავთ, მაგრამ იცი რა არის? სწორედ ამაზეა საუბარი, რომ შენ როდესაც გაქვს აგრესიული PR კამპანია, პროპაგანდა იმაზე, რომ იცი რა, ელენე ხოშტარიას დასაცავად მიდიხარ და ეხლა ეს მაგალითს გეტყვი ჩვენთან მიმართებაში და ჩემთან მიმართებაში. ელენე ხოშტარია თვითმფრინავის გადაუდგა წინ, როცა ჩვენ საქართველოს ურთიერთობებს შორის ისტორიულად გადაიდგა დიდი ხნის განმავლობაში, რაღაცა 23 წლის განმავლობაში ვიზა შეჩერებული იყო და საქართველოს არ ქონა საქართველოს მოქალაქეებს და აღვადგინეთ და შესაბამისად ფრენები აღვადგინეთ ძალიან ცუდი საქციელის მერე რაც მოხდა და ეს ძალიან დააზე. მაშინ ელენე ხოშტარია, ქალი რომელიც თან ამავდროულად იძახის და ჩემზე იძახდა რომ მერაბ ჯიქაშვილმა ოკუპანტები შემოიყვანა საქართველოს ოფიციალურადო და თვითონ თან აღიარებს რომ კი რუსეთისგან ფულს იღებს და ამას მიიღებს ყოველთვის. აი ამაზე ფიშერი როცა შეხვდა რაღაცა არა აქვს პოლემიკა რომ თუ ამ კაცს და საერთოდ ამ ჯგუფს და ქართველებს ამაში ამტყუნებ რომ წავიდა ორგანიზაცია ვიყავით მაშინ. ორგანიზაცია ვიყავთ, არასამთავრობო ორგანიზაცია. რეზოლუცია მივიღეთ. იქ რუსეთის დუმის დეპუტაციასთან ერთად შევიტანეთ ეს რეზოლუცია, ანუ მოთხოვნა ჩვენი და თხოვნა გაიზიარა პუტინმა, ხელი მოაწერა რუსეთის პრეზიდენტმა, დაგვიკმაყოფილა. ამაზე მადლობა გადაუხადე, მადლობა უთხარი. პირველი იქ ბრიფინგის საათს იყო. ხელი ჩამოვართვით, წამოვედით, იმიტომ რომ საქართველოს სასიკეთოდ გააკეთა და დღეს ხო ნათელია ხოშტარია დაგხვდა დრამის თვითმფრინავს გადაუდგა. რა ამბავი აწია. და მაშინ რატო არ უთხრა ფიშერმა რომ კარგი შენ თუ ამას ეუნები და მართალი ხარ მაშინ ფულს ნუიღებ რა რაღაცა შენ ამ რაღაც ან რატო იღებ რუსულ აი ეს არის ორმაგი სტანდარტი თორე გერმანია და სინამდვილეში ფიშერსაც საკმაოდ კაი წილია კეთობა მაგფული და აი ამ ხოშტარიამ დაიწყო ხა შიმშილობა ამ ხოშტარია შეუერთა გედევა პოპხაძე და რა დამოკიდებულებაა შიგნით და გუში რა მოხდა და ერთი 1000 იძახის და მეორე ბალტას ერთიანობა რო არ არის ოპოზიციაში ეს იმითაც და დასტურდება რომ გუშინდელ გამოსვლაზე ვინ წამყვანი იყო, ვინ თავარი საქმელი უნდა თქვა, ვის რა უნდა ეთქვა და ვინ ეთანხმება და არ ეთანხმება, გავყვეთ ახლა ჩვენ რაციონალურ ანალიზს. მოდი მოგავასწრებთ მოვლენათა მსვლელობას და მოდი ვნახოთ, აი ასეთი დაპიარების მერე რომ ერთი კვირა ემზადება ამისთვის ოპოზიცია TV პირველზე, ესე იგი რომელ საათზეც, რომელ წუთზეც არ უნდა გადართო, ეგ გადის რომ არიკა დიდი აქცია უნდა გუშინ დილიდან ქონდათ რომ პოლიციის უპრეცედენტო მობილიზება რუსთაველზე, იმიტომ რომ ხალხის მასას ვერ აკავებს. მთელი ამბავი და იქ ფიშერი მივიდა და იქ ვიღაცა შიმშილობს. არა, ენჯოები დაეხმარენ საჭირო. ინგრევა ქვეყანა მგონია რომ უნდა გამოვიდეს მართლა რაღაცა სერიოზულს აპირებენ და მოდით აი გავუშვათ კადრები. აი ამდენი ადამიანი იყო 57-ვე რადიკალი შეიკრიბა ფაქტიურად. არა, თუ შეიძლება ეს კადრები კიდე ერთხელ გავუშვათ თუ მალე მორჩება, რატო ვამბობთ ამას? პანჯარაში გავუშვათ. ეს არის კადრები. მე ვთხოვ ჩვენს რეჟისორს რომ კიდე ერთხელ დააბრუნოს რომ დამთავრდება. ეს არის კადრები 8 საათზე ესე იგი დაანონსებული აქცია. ხედავთ უკვე ხო 8 საათზე არც ისე ღამეა და აქაც ჩანს რომ ჯერ არ არის ეს ღამე, მაგრამ აი 8 საათზე აქცია იწყება. ჩვენ უყურებთ ტელევიზიით რომ მედია ლიბერალური ტელევიზია რომ პოლიციას მობილიზაცია აქვს, არ გუშვებენ, ჩაკეტეს ქვედა ამოსასვლელი, მსვლელობები დაიწყეს პარტიებმა. აი ეს არის დაახლოებით 1000 ინჯეო თუ 2000 ინჯეო მონაწილეობს, 9 პარტია მონაწილეობს ოპოზიციური, ელჩებიც მიდიან გვერდზე უდგანან, მაგრამ ხალხი ვინც ყველაზე მთავარია და რაც ყველაზე მთავარია, ხალხი მათ გვერდზე არ დგას. მით უმეტეს იმ ოჯახის წევრებზეცაა ლაპარაკი, მართლა იქ დაჭერილი ადამიანები, რა ვიცი, ზოგი ამბობს უდანაშაულო და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ხალხი მასა იმ გაგებით რომ ადამიანების გულწრფელი დამოკიდებულება ნდობა არ აქვს ამ ხალხს. აი ეს არის საკმაოდ ძვირიანი აქცია, საკმაოდ ორგანიზებული, თვითონ ამბობდნენ ამას. მე და შენ კი არ ვიგონებთ. თვითონ იძახდნენ, კაცო და მართლა იმის მონტაჟი არის რამდენი ათეული ათასი ჯდება, ვინმეს არ ეგონოს რომ ეს არის რაღაცა ისეთი რა, მარტივი გასაკეთებელია, ყველასთვის მართლა ხელმისაწვდომი, სცენის მონტაჟი რუსთაველზე, ეს თან მით უმეტეს ხა შენ წარმოვიდგინე ჯერ ჩვენ დროს რა ჯდებოდა მაშინ და დღეს რო ფასები 1-4 მაგად დიდია. არა, რა თქმა უნდა. რას ლაპარაკობ და აი ვისაც ზუსტად იმდენი
ადამიანი მივიდა რამდენსაც ალბათ ხელფასი გადაუხადეს. ან შეიძლება იმდენიც არ მივიდა საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ჩვენთანაც ხედავთ კადრები, ვნახეთ რამდენი ადამიანი იყო რეალურად შეკრებილი აი ამ აქციაზე და გამოსვლების ნაწილზეც რო გადავიდეთ, ალბათ ყველაზე უფრო დასამახსოვრებელი იყო ჩვენი დედოფლის ჩვენი საქართველოს მერამდენი პრეზიდენტი მეხუთე? ხო, უკვდავი მეხუთე და მარადიული პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის გამოსვლა, რომელმაც არ ვიცი როგორ უნდა მოახერხო, რომ ყველა მხარე გაანაწყენა, იმიტომ რომ თავის სიტყვაში ისეთი რაღაცები თქვა, საუბრობს ერთობაზე და ერთიანობაზე, მაგრამ აი ყველა მხარეს სათითაო და არა, არც ბოიკოტია, სწორი, არც ჩიმშილობაა, სწორი, იგვე უზის თან ორი მოში, არაფერი არ არის, სწორი და აი ყველა გაანაწყენა თან ლაპარაკობს, რომ მე უნდა უზრუნველყო და ამბიცია მაქვს, რომ ერთიანობა მინდაო შევგრიბო ქართული საზოგადოება გავაერთიანო. მოდი მოვისმინოთ სალომე ზურაბიშვილის გამოსვლა. ძალიან საინტერესოა მისი ეს რამოდენიმე ფრაზა, რაზეც თეგომას ახსენდა და ჩვენს ვისაუბროთ აუცილებლად. პასუხი ყველაფერზე არის ერთობა. ერთობა არის გამარჯვება. გამარჯვება ამ რეჟიმზე არ მოვა არც არჩევნებში მონაწილეობით, არც ბოიკოტით, არც შიმშილობით, არც არაფრის სხვა ხერხით. ერთადერთი ბრძოლა არის ერთობის ბრძოლა. ერთი წამით ბოდი შეგო ვიდრე ჩვენ არ ვიცი ეხა ამ წამს ხედავ რაღაც ვიდრე ჩვენ ამ ანალიზს გავაკეთე უკან არის ფოტოები დაკავებულები თუ არ ვცდები აი თუ არის საშუალება ერთ დაკავებულებში აი თუ შეგიძლია რომ უკანა ეს ის არის ეს კაცი რომელიც თავის ცოლს რა ქვია უჩა უჩა შეიძლება კი არა არ წდები მოიცა ეს შეგვიძლია კიდე რომ მოვწიოთ აი მაყურებო ერთი წამით თუ შე ეს ის არის ამ კაცმა ეს ის არის თავისი მე ხა დიდი ბოდიში არა მე მგონი უკვე მიჯილი აქვს თუ რა ეს ის კაცია თავისი ცოლი რომ რაღაცა ჩართო და აღიარა თვითონაც და ცოლმაც ეს არის და ეხა რა მაინტერესებს უბრალოდ აი მართლა ყველაფერს თავი დავანებოთ ეს ფოტოები არის ეს მიშა სააკაშვილი პროსტა შეხედე რა ესე იგი საერთო ფონზე არის გამოსული მიშა სააკაშვილი ისე ჩამოუგდია ჩუაში ეხლა რა მაინტერესებს თქო და მართლა გულით მინდა უთხრა იმ ადამიანებს ვინც ეხლა მაგალითად ანდრო ჭიჭინაძე ეხლა კაცი რომელიც ნუ არ მინდა მე არ მაგრამ ნუ მინიმუმ ვიცი რომ ეს ბიჭი მართლა ძალიან ნიჭიერი მსახიობია რაღაც კარგი ოჯახის შვილი მაგრამ რა მაინტერესებს ისე არ ვიცი მე დამნაშავე თუ უდანაშავე ამაზე მაგრამ იმ ადამიანებს არ მინიმუმ არ რაღაც აი რაღაც მორალურად არ გაწუხებთო ანდრო ჭიჭინაძე მაგალითად შეიძლება და სხვა დანარჩენები იყვნენ აი ამ ფოტოზე სადაც კაცი არის უჩა რომელიც აღიარა თვითონაც კაც მიუსაჯეს უკვე ძიება ჩატარდა ცოლმაც ხელი დაადო იმ ფოტო ესე იგი ესეც სინთეზის პატიმარია და მაგალითად ჯერ არ აქვს მიჯილი ანდრო ჭიჭინაძეს და სხვა მშობლებს მე არ ვიცი რომ დანარჩენ არ ვიცი ანდროსაც არ ვიცი რომ მე პირადად მაგრამ ვიცი ხა სახიობია და ვიცი რა მაგრამ არ ეს მაგარი სიცხვილეა ან მიშასთან ერთად რატო უნდა იყოს მაგრამ აი ხა სინთეზის პატიმარია ესეც ეს ის არის ხო ანუ შეცდომაში ხო შევ თუ შეცდომა ბოდიში არ გეშლება მაგრამ შეიძლება ხა კაცმა რომელმაც ცოლი გააკირავა და კადრები თვითონა ფაქტებია ნაჩვენები ვიდეოს როგორ ამონტაჟებდა და ცოლმა აღიარა და თვითონაც აღიარა და კაცი წავიდა უკვე მიესაჯა ამასთან ერთად შეიძლება იქ იყოს ხა მაგალითად იმ მშობლებს ან ძმაკაცებს რაღაცა გამოდიდა თქვით არ შეიძლება რადგან პროტესტია ყველაფერი იყოს პროტესტას თავის რაც ზნეობრივი მორალური თემა ხალხო არ შეიძლება ნუ კაი დავანებო თავი რომ ლაკა ხოშტარია და გედევან ფოფხაძე რომ შენ გამოშიმშილობს საერთოდ არ მინდა არაფერი მაგრამ ეს ხო ფაქტია გავგიჟდი ხა უბრალოდ დავაკვირდი ხა კი კარ სწორად შენიშნე არ დავკვირვებიო არც მე და ნამდვილად რაღაცა არ გაწუხებთ ვის მართლა მეგობრები ხართ მაგაცები ხართ მიდით ორგანიზატორები ხო არიან უთხარით რა უნდა ამ კაცს არ შეიძლება ყველა იყოს სინთეზის პატიმარი და არ შეიძლება რომ ყველა უდანაშაულო იყოს რაღაცა ხო არსებობს არა არ გითხდებათ ეხლა არ ბრაზდებით ამასთან ერთად რო არის გამოტანილი თუნდაც რომ ჯერ არ აქვს მიჟილი კაც შეიძლება გამართდეს შეიძლება თვითონ პროკურატურა მას ქვას რომ ხო აი არ იყავ მაგრამ ამასთან ერთად ხო არის მსახურებს ასეთ ვარიანტში ანდრო ჭიჭინაძეს და ვიღაცას იქ შეიძლება ბრალი ედება პოლიციელის იმას მაგრამ ამასთან ხო არის მსახურებს კაცმა საკუთარი ცოლი დაიმას ჩაბაშიძესთან და რა ეხლა ჩვენ უჩაბაშიძეზე გააკეთე აქცენტორე მაგრამ ნიშასთან ერთად იმსახურებს არც
პროტესტები ეგ ან მიშასთან ერთად იმსახურებს, სააკაშვილთან ერთად რო გახართ და ფოტოზე გამოდიხარ, არ არის სააკაშვილი, საერთოდ სხვა თემაა და თქვენ კიდე საერთოდ სხვა თემა ხართ, მით უმეტეს თუ იბრძვილო, ჯერ მიზინარი გაქვს და დაამტკიცო. გამოიყვანეთ ეს ორგანიზატორები და მაპატიეთ და დაახვიეთ ეს რულონი და გაუკეთეთ ერთ ადგილას. ეს არის პროტესტის ფორმა. როგორ შეიძლება მორალურ ზნეობრივად არ გაწუხებთ? ნახეთ რასი ვისთან ერთად გამოგიყვანეს, რაღაცა ხო გაწუხებთ. ვინ არის ორგანიზატორი? აქ ხო ნათელია უკვე რომ იმათ არავინ აღარაფერს ეკითხება. რა თქმა უნდა, ეგ ზუსტად ეგ არის, რაც ჩვენ თქვი, რომ ეხლა მე ვერ დავიჯერებ, რომ ვერც ერთი ის ადამიანი, რომელიც დღეს ზის ციხეში, აი ამ პროტესტებიდან გამომდინარე, არის ბედნიერი და მიესალმება იმას, რომ უჩა აბაშიძესთან და მიხეილ სააკაშვილთან ერთად არის პლაკატზე გამოსახული და ერთ სიფრთხეში. ანუ რა არის იცი მე გამოდიან და იტყვიან, რომ ჩვენ ხო ნაცები არა ვარ, ჩვენ ხო აი ამ საზღვრების მხარეს კი არ ვდგავარ, მე რაღაც გულწრფელი პროტესტი თვითონვე აკეთებენ რომ გაიგივება მოხდეს ამ ხალხის ერთმანეთთან თვითონვე აყენებენ ერთ სიფრთხეზე თვითონვე ხატავენ ერთ პლაკატზე თვითონვე ამბობენ რომ აი უჩა აბაშიძეს პოლიტპატიმარია და ანდრო ჭიჭინაძეს პოლიტპატიმარია და მიხეილ სააკაშვილის პოლიტპატიმარია და ამით მართლა ვერ ხვდებია რომ ამ ხალხს საბოლოოდ უფუჭებენ საქმეს უფუჭებენ საქმეს წმინდა არ ვიცი როგორც პოლიტიკურად როგორც აქტივისტურად ისე მორალურად ისე პიარულად ყველანაირად ეხა არა იმიჯიც არის ჯეგეთ ოჯახები ხალხს უფუჭებენ ყოველთვის უტოვებენ აქეთ მხარეს არგუმენტს, აი ქოცების მხარეს, როგორც თვითონ ამბობენ, რომ ყოველთვის უტოვებენ ამ არგუმენტს, რომ სააკაშვილის გვერდზე რატოდ გახარ. რატო აკეთებენ ამას? აი ერთად რატო უნდა დახატო ახლა მართლა ანდრო ჭიჭინაძე და მიხეილ სააკაშვილი და უჩა აბაშიძე ერთ პლაკატზე და თქვა, რომ ეს ყველანი ერთნაირი პოლიტპატიმრები არიან და ყველა ეს ერთნაირად რაღაცა უსამართლობა შეიღო. ეს ასე ხო? ყველას კარგად გვესმის, რომ არ არის და პირველ რიგში შენ აბსოლუტურად სწორი თქვი, რომ მათ ადგილზე ვინც დღეს აი საპატიმროში ზის მართლა არ ვიცი რაღაც ემოციურ ფონზე რაღაცა გააკეთა და დანაშაული ჩაიდინა თუნდაც ემოციურ ფონზე მე პირადად მექნებოდა მათ ადგილას აი ეს პროტესტი რომ მოდი რა მიშასთან ერთად და ვიღაც უჩა აბაშიძესთან ერთად ნუ დამხატავ რა პლაკატზე და საზოგადოების თვალში ჩვენს ერთმანეთთან ასოცირებას ნუ გააკეთებ იმიტომ რომ არ არის ესე და იმიტომ რომ ვიღაცა მართლა ცოლს რო აქირავებს და იმიტომ ზის იმ ციხეში იმასაც და მეც ორივეს ერთნაირად ნუ დაგვიძახეთ პოლიტპატიმრად როგორც გინა ისე გაიგეთ გინ ჩემი გინ თენგოს ნათქვამი მაგ ყოველგვარი პოლიტიკური იმიდან გამომდინარე ამბობ და რა უბრალოდ ეხა შემხვდა რა კაი მიშას დიდი ბანერის ქვეშ ვარ კი მაგრამ არ ამგონია რა გადამოცემით ვიცი რომ მით უმეტეს ანდროს ოჯახი და თვითონაც რაღაცა აი როგორ თქვა აი რაღაცა რომ რაღაც ღირსეული ოჯახია ხო შეიძლება მაგრამ რაც არ უნდა იყოს კაცო სურო ჯერ არა გაქვს დამტკიცებული რატო გამოყავს ამ კაც უკვე მიჟილია ვერ გავიგე მაშინ იცი ესენ რა შევარდებიან გახსოვს 2012 წელს დიდი ამინისტია რო იყო იქ რო დაიწყეს ამათმა ესენი ხო ერთი წელი მაპატიე და ჩასრულები ისხდნენ არავინ გამოდიოდა მე რო დაიწყეს ამინისტიით გამოუშვეს აბა იმ ამინისტიაზე მაშინ რა გინათ რატო როგორ იგებ თქვენ როგორ იგებთ ხმას რა 2013 იანვარს დატოვა რა თქმა უნდა იქ შეიძლება ეგრე იყო მაგრამ ის პერიოდი რა იყო იცი რომ თელი სისტემის პატიმრები უნდა გათავისუფლებული იყო ნუ ამ კი შეიძლება იყო რაღაცა ის მაგრამ შენ რა პირი გიბრუნდება ეხა და ამბობ რომ ოცნება მაშინ ყველა გამოუშვა აგერ ნახე რა მოთხოვნები აყენია და ვინ არის მე არ ვიცი მე რა იმიტომ ნერვიულობ ვიღაცა შეიძლება თქვასო გიჟი ხო არა ხა მაგრამ ვიცი რომ ესეთ რაღაცაზე რეაქცია უნდა ქონდეს დღეს იმ პატიმრების მეგობრებს აი რომ გამოდიან აქციაზე და ოჯახისევრებს რომ ეს არ არის ის რაც ეხლა იქ ხდება იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ სად ანდრო ჭიჭინაძეს რასაც ედავებიან და რაც არის ხო კიდე ერთხელ დაუმტკიცო არ დაუმტკიცდება რომს დაუმტკიცეს და ბოლოს მანაც აღიაროს რატო უნდა იყვნენ ეს ხალხი ამ კაცთან ერთად ვიღაც უჩასთან რომელმაც აღიარა რომელსაც მიუსაჯეს და ფაქტები ნახა საზოგადოებამ რომ ცოლს უღებდა კამერებს უდებდა რომ შემდეგ და ცოლმაც აღიარა რომ მას ქონოდა რაღაცა პროსტიტუციაში თუ რაღაცაში არ ვიცი როგორ არ ხო არ ვიცი რა არც მინდა ვიცოდე კიდე აღარ მინდა უბრალოდ აი ჩემი ემოციებიც ეს არის შეხედეთ ხალხო უკვე წაგებულია თქვენი ბრძოლა იდეაში მინდოდა მერაბრო ზურაბიშვილის გამოსვლის შინაარსზე გვესაუბრა თქვათ ეგეც მაგრამ უბრალოდ გავგიჟდი ხარო დავინახე სწორად შენიშნე და ალბათ ეგ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ყველაფერში და საერთოდ აი ამ პროცესში შეიძლება ზუსტად ეგ არის რასაც შენ ამბობ რომ როდესაც მე გვედავებიან აქეთ რომ ნაცებად რატომ იგაჩნივართ და ჩვენ ნაცები არა ვართ ეხლა სააკაშვილთან და უჩა აბაშიძესთან ერთად რომ ხატი ხარ პლაკატზე მაშინ გამოდი და პროტესტი გამოთქვი მაგაზე რომ მაგათთან ერთად მუდამ ხატო პლაკატზე
როგორც მინიმუმ და ნუ მოახდენ გაიგივებას ჩემი და მაგ ხალხის ერთმანეთთან. მაგრამ ეგ მოდით და მოსამართლეს კი უვარდები იქა. მამ ორგანიზატორს მიუვარდით. ეხლა ვინც ეს გადაწყვიტა. კი ბატონო. და კითხეთ, უბრალოდ კითხვა დაუსვით. აი მე გეკითხებით უბრალოდ. აი მე მერაბ ჭიქაშვილი, თენგო ომანიძე გეკითხებით, არაფერ დავანებოთ ყველაფერს და აი საერთოდ არანაირ არ ყოველგვარი პოლიტიკური და რაღაცა უბრალოდ გეკითხებით. ეს მოგწონთ, ანუ არ გითხდებათ, ან არ ეხებათ თქვენ რაღაც თუნდაც სამართლიანობის დამტკიცებას, რომ თქვენ ახლა მიშა სააკაშვილთან ერთად და აი ამ უჩასთან ერთად ბანერზე გამოტანილები ხართ და სინდის პატიმრებად მოგიხსენებენ ყველას ერთად. უბრალოდ გეკითხებით, თუ არა, მაშინ მოდის უხდე საზოგადოებას და ჩემ თავსაც და თენგოში და ჩვენ მაყურებელს, რომ ამდენი ვინერვიულეთ ამ საკითხზე. მაშინ ერთი ხმა არ ამოიღოს ვინმემ, რომ ჩვენ რა მიშა არა ის. სორი იყო, მაშინ ბეშიტა რომ მივიდა და მიშაზე რაც თქვა. მიშას ფოტო რო ნახა იქ. სორი იყო, ამ ლოგიკით სორი იყო. მე ძალიან ჩვენ განსხვავებული გვაქვს, მე და ბეშიტას მაგალითად, დავით ბეშიტაიშვილს. მეგობრები ვართ, კი ბატონ რაღაც მოხდა რაღაცა და მას თავის შეხედულება, მაგრამ ამ მომენტში ძალიან სორი იყო რომ მივიდა თქვა, მიშა სააკაშვილზე რაც თქვა. თუ გინდა მე ამ კადრებს განახებთ. კი, გეთანხმები და ზუსტად ეგ რეაქცია უნდა გქონდეს, მე თუ მკითხავ, ყველა ვინც მართლა გულწრფელია ამ ყველაფერში. რა შეეხება უშუალოდ თვითონ ზურაბიშვილის გამოსვლას და მის განცხადებას, როგორც თქვით, ეს იყო გამოსვლა, რომელიც მე პირადად ვერ გავიგე რა უნდა ამ ადამიანს. ჩვენო ვიბრძვითო ერთობისთვისო, ეს თქვა სალომე ზურაბიშვილმა, ჩვენ ერთიანობა ეს არის ბრძოლა, მაგრამ აი რას ნიშნავს ეს სიტყვა ერთობა, ერთიანობა, აი ვის გარშემო ერთიანდება? მოდი ჯერ აქედან დავიწყოთ ოპოზიცია, მერე რო ერთიანდება, რა მიზნით ერთიანდება, მიდის არჩევნებზე და ამ მიზნით უნდა გაერთიანდეს თუ არ მიდის არჩევნებზე და რაღაცა ბოიკოტის რეჟიმში უნდა გააგრძელოს და ამ მიზნით ერთიანდება. ბევრი რამე სალომე ზურაბიშვილის გამოსვლიდან ჩემთვის პირადად იყო ბუნდოვანი და ამაზე სხვა შორის ცოტნე კობერიძე რო ყავთ ყოფილი გირჩია თუ ამჟამადაც გირჩია არ ვიცი ეს კი ხო ახალგაზრდა ბიჭი ძალიან ადეკვატური განცხადება ქონდა რომ მეო არ მიყვარსო სალღერძელოების მოსმენაო და სალომე ზურაბიშვილს რასაც უსმინე ეგ იყო სალღერძელო და ჩემი აზრით სავსებით გასაგები არგუმენტია შენ ძალიან მაგარი რაღაც თქვი სალომე ზურაბიშვილი მისულია თავარ აქციაზე სადაც ნუ მოდი თქვა თავარი სპიკერი სალომეა ეს ყველა მიცოდა და სალომე ზურაბიშვილი აი თენგომ ძალიან სწორად სალომე ზურაბიშვილი მივიდა აქციაზე სადაც უკან ორი ახლა დამწყები პუტკუნა მოშიმშილე ყოფილი დეპუტატები დგანან და ამბობს იმ ფრაზას რასაც ამბობს არც შიმშილობა არც ეს რაღაცა თქვენი ეს იარაღი არც აქციები მინიმუმ დაფიქრდე. ყველა საგინა ვაფშე. ყველა საგინა. მინიმუმ დაფიქრდე, ან უკან მოიხედე. შეკაიდე მამიშვილო. მოიხედე უკან ვინ გიდგას, ეხლა დაიწყე შიმშილობა. ისედაც ნერვიულობენ, ამდენად რაღაცა გამოვა. იქნება თუ არა მიზანი ის რაც უნდათ. და თამას გარდა კიდე მოვიდა, კიდე ვერ გაიგო დღემდე იქ მყოფმა. ანუ ვისაც უნდა უთხრა თავარი სათქმელი. ხო მესიჯი ამათ ხო ეს თავარი სათქმელი ვერ გაიგო და შიგნითო დაიწყო ისევ დაპირისპირება და ეს კალი მაინც გამოდის და მაინც ამბობს ხანდახან მგონია რომ ძალიან მაგარი აი რაღაცა ცხვრის ფარას რო გაზახებ და ყველა მე ესო პასუხობს რა აი რაღაც ესე დამოკიდება და რაღაცა პროტესტი არ უჩნდება ეგეთი ფორმა როგორ არ უჩნდება და ეგ ეთყობა ზუსტად აი ამ აქციებს რომ მართლა ერთკვირიანი მთელი ამ ამბების მერე რო რაღაც კიდე უფრო შეთხება ვერ შეკრიბეს მაგისი დამსახურებაა და ეგ ჭკუა როგორ ვერ ისავლეს რომ ეხა თუ მართლა სათქმელი აღარა გაქვს ამ საზოგადოებისთვის თუ ვერ ნუ ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე არა გაქვს არაფერი სათქმელი თუ ამ ეტაპზე მაინც ვერ თავაზობ რაღაც კონკრეტულ გეგმას, სადაც არის გაწერილი A პუნქტი, B პუნქტი, C პუნქტი, აი ამას ვაკეთებთ, ამას ვაკეთებთ. ასეთი ფორმით თუ აღარ ახარ, ჯერთი 7 თვე გავიდა უკვე ამ უწყვეტი პროტესტის, რასაც უწყვეტ პროტესტს ეძახიან. 7 თვის განმავლობაში თუ შენ ვერ შექმენი აი ერთიანი სტრატეგია, რაღაცა გეგმა. შეიძლება გეგმა რომელიც ვერ გაამართლებს, ან გაამართლებს, ან სათუო, ან სარისკო, არა აქვს მშომა რაღაც კონკრეტული გეგმა არა გაქვს. რაღა გინდა მაშინ არ საერთოდ რატო ატარებ ამ აქციას? სათქმელი თუ არა გაქვს, რატო მიდის? თენგო თან ვერ იტყვიან რესურსი არა გვაქვს. აი ვერ იტყვიან რომ რაღაცა რესურსი გაქვს ფინანსური, რესურსი გაქვს მობილიზაცია რომ გიდეს 8 პარტია ხართ და რესურსი გაქვს ეთყობა კიდევ საერთაშორისო დეპუტატები და რა ვიცი, ელჩები ყველანი იქ მოდიან. ვერ იტყვი რესურსი, ესე იგი რა ხარ? მე რა დამიჯერე ჩვენთვის რომ მოეცათ ეგ რესურსი ჩვენ დავამხობდით ამ თავრობას რაც ეხა საოცრად დახარჯული აი ამ ყველაფერში ხო და ძალიან მალე გარბის დრო ჩვენ ცოტა დრო გრჩება და ძალიან მალე გარბის დრო მაგრამ აი სანამ ამ აქციას დავასრულებდეთ და შევაჯამებთ ამ ლაპარაკს კიდევ ერთი საინტერესო ნიუანსი არის მომდევნო აქცია ჩვენმა ძვირფასმა რადიკალებმა დაანონსეს 4 ივლისს
ხო, რა დღეა ეს? ეს არის ამერიკის თო რეჟისორს რო გაუშვას თან კადრები პარალელურად. 4 ივლისს შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით დაანონსეს აქცია თბილისში. ჩვენმა რადიკალებმა და აი აქ ცოტა მე ავიბენი უკვე რომ კაი ეს ამერიკა ძალიან გვიყვარს გიждებით და აღარ შეგვიძლია მაგის გარეშე ეგ გავიგე, მაგრამ აი პროტესტთან დაკავშირებით მაინც ამერიკის დამოუკიდებლობის დღეს საქართველოში ამათ ეხა ილუზია აქვთ რომ რადგან ამერიკის დამოუკიდებლობის დღეს ამთხოვენ აქციას, ამიტომ ქართველი ერი გამოვა ქუჩაში და წავა და ერთად იზეიმებს შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის დღეს თუ რა უნდათ ვერ გავიგე. რა შუაში ამერიკის დამოუკიდებლობის დღე საქართველოში თბილისში რუსთაველის პროტესტი. გინდა მაგათ ენაზე გიპასუხო, no comment. ხო, აი. წარმოდგენა არა მაქვს. ერთადერთი სიგიჟეზე თუ ვიფიქრებ, ამათ სიგიჟეზე, ანუ ამათ 200 ამათ იმბეცილი, აი როგორ ვთქვა, იცი? არა, აი დაბალი ინტელექტის და ესეთი ბაბლის დონეზე თუ ვიფიქრებთ, რომ ხომ არ წარუდგენენ და ხომ არ თხოვენ, ან შეიძლება მუხლებზეც დაუდგნენ დამოუკიდებლობის დღე ეს რო იყოს ამერიკის ზეიმია, მოდი რა ვთქვათ რა, ერთ-ერთი ყველაზე ღირსშესანიშნავი დღე არის ამერიკის ისტორიაში. ხო, ეროვნული დღე არის. ხო არ მე მგონია რომ ხო არ თხოვენ, თუმცა 4 ივლისი არის ხომ არ თხოვენ რომ ველოდებით თქვენგან ელჩ დროზე გამოუშვით ამერიკას არც ალია არ ვიცი მე არ აი ვერ ხვდები მაშინ რატო ცალია იმისთვის რომ ამათ პროტესტს მოусმინოს არც მოусმენს მე რა ბაქ მე სხვა რაღაც აი აქციის ორგანიზების არ ვიცი ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი გამოცდილება გაქვს შენ მაგალითად საქართველოში ხო და შენთან ერთად აი იმ ადამიანებს რომლებიც იმ მაგრამ როგორ ხდება ეს ორგანიზების უშუალო პროცესი ეს ხო კარგად ვიცით რომ აი დაჯდება ხო ორგანიზატორი რომ მოდი ეს გავაკეთე მოდი ეს მესიჯი გაუშვათ მოდი აი ეს თქვათ ეს ვილაპარაკო ხო მინუსებზე პლუსებზე რისკებზე რაზე გამოვა რაზე არ გამოვა რა შეიძლება თუდად ამ ყველაფერს ხო თulis ორგანიზატორი სანამ აქციას დაანონსებს რომ მაქსიმალურად კარგად დაპიარდეს მე ეგ აქცია ანუ ეს ეხა 4 ივლისს რო ატარებენ აქციას ეგ ხო წმინდა პიარ ტექნოლოგიაა რომ რაღაცა ისეთი უნდა გააკეთო რის გამოც ხალხი ქუჩაში გამოვა ამ ხალხმა ამ მრავალი მილიონით დაფინანსებულმა და უკვე აგერ 7 თვიანი უწყვეტი პროტესტით ზურგ გამაგრებულმა ხალხმა მთელი ელჩები და ყველა მოშიმშილე ყველა რო ზურგს დაასხდნენ იფიქრეს აბა აი რა დღეს დავგეგმოთ შემდეგი აქცია როდის იქნება უკეთესი ქართულ ხალხს რა მოხდება გულზე მუხტი ცოტა რო დავარ და აი როგორ ავწიოთ ეს მუხტი უკან და დაასხმეს რომ მოდი 4 ივლისს ამერიკის დამოუკიდებლობის დღე ხო არ აღნიშნოთ აი იდიოტები არ არის ახლა მე შეგეკითხები მაგისი მოლოდინი რო აგრო 4 ივლისს ამათ რამე გამოუვათ და ქართველი ხალხი ქუჩაში იმიტომ გამოვა რომ იზეიმოს ამერიკის დამოუკიდებლობის დღე და მე ეს ყველაფერი ამათმა თავენ პოლიტიკურ ყულაბაში ჩაიდონ მე მგონი მართლა არ ვიცი აი ხანდახან ხო არის ხოლმე შეთქმულების თეორიები რომ ბიზნეს ყველა ناقიდი ყავს სინამდვილეში მე მგონი მართლა ناقიდი ყავს ეს ხალხი და სპეციალურად აკეთებინებს ისეთ იდიოტობას რომ ბოლომდე დისკრედიტი ხო ნუ ახლა რა ვიცი აი ნოლის ქვემოთ არის უკვე რომელს მოგივიდათ თავში აზრად რომ საქართველოში თან აი ეს ვაშა პატრიოტული გამოსვლები ბოლო პერიოდში ურა პატრიოტიზმი ხო ძალიან ისეთი გახდა მოდური ჩვენთან და გამოდიან აი მთელი ცხო ისტორია რუსებს ვებრძოდი და დებილობებს რო აბრეხებენ ხოლმე და აი ეხა ეგ კონტინგენტი და ამერიკის დამოუკიდებლობის დღეს აზეიმებ ქართულ საზოგადოებას აი არ მესმის ვერ ხვდები მე რამე საწინააღმდეგო კი არა მაგასო ამერიკის დამოუკიდებლობის დღეს ეს არის ამერიკელი ერის და ამერიკელი ხალხის ეროვნული დღესასწაული ისინი ამას აღნიშნავენ და მათ ეს უნდა აღნიშნოთ რა თქმა უნდა საქართველოშიც როგორც რაღაც მეგობრული დამოუკიდებლობა გვაქვს შეიძლება ახსენო თქვა რაღაცა მაგათი დროშის სფეროში გაანათოს სახელმწიფომ რაღაც ეს ნორმალური პრაქტიკაა და ძალიან ეხლა არ ამგონია წელს ეგეთი რამე მოხდეს ისეთი ურთიერთობები გვაქვს მაგრამ გასაგები იქნება მაგრამ პროტესტი გამართო ამერიკის დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით და ეს ორი თემა ერთმანეთს მიაბა ჩემი აზრით ეს არის პოლიტიკური სიგიჟე რატო აკეთებს ეს ხალხი და რატო უკეთებს თავის თავსას ამ დისკრედიტაციას ჩემთვის პირადად ხდება ამოუცნობი და მე კიდევ უკვირთ რომ რატო აღარ გამოდის ეს ხალხი და რატო დაეცა მუხტი აი ეგ დებილობებს რო აკეთებ საბოლოო ჯამში შედეგი გაქვთ მე ის რომ ვისაც ფული გადაუხადეს ზუსტად იმდენი ადამიანი გამოვიდა ქუჩაში და არც ერთი კაცი ზედმეტი. ანუ პროტესტის ჯამი არის ნულოვანი, რომ აი პროტესტმა ვერ აიყოლია ვერც ერთი სხვა ადამიანი გარეთ. არ ვიცი, მე ასე გააგრძელეთ მეგობრებო ჩვენ ამ გზაზე გისურვებთ წარმატებას, მეტი არაფრის თქმა არ მაგრამ უფრო მაგაზე მაგარი გიჟი აღმოჩნდა ერთი კაცი, რომელსაც ახლა ვიტყვით რას აანონსებს და როგორ, ხო? ბურჭულაძე უნდა უეჭველია. ნუ პატა ბურჭულაძე, ნუ მსოფლიო ბანი, ხო, ასე იცნობს საზოგადოება მას. პოლიტიკაში როგორი ვითარება ხალხო რომ
აი საოცრებას ამბობს პაატა ბურჭულაძე. კაცმა არის, ანუ ოპოზიცია საერთოდ იქნება, არ იქნება ციხეში, ვინ იქნება კარეთი, კაცმა არის ის და ეს ნახე რასაკეთებს 4 ოქტომბერსო. პაატა ბურჭულაძე 4 ოქტომბერს ანონსებს. 4 ოქტომბერსო დაგვითმეთო დინამოს მოედანიო, იმიტომ რომ იმდენი ადამიანი უნდა მოვიდე ყრილობა უნდა გქონდეს 4 ოქტომბერსო და იმდენი ადამიანი მოვაო, რომ სხვაგანო ფიზიკურად ვერ დავეტევით, ოღონდ თან რას იძახის ისი? რომ მარტო დინამოს სტადიონის ტრიბუნები არ ყოფნის. არა, მარტო ტრიბუნებზე 40 ტრიბუნებზე სულ რაღაც 55000 კაცი ეტევაო, მეტი კი არაო და აი მოედანსაცო თუ დაგვითმობენო, კიდე პლუს 25000, 80000 კაცი ყრილობას პაატა ბურჭულაძე. პაატა ბურჭულაძე 4 ოქტომბერს აპირებს ამას და ივლისში არა, თან აქ არის დიდი ბევრი შეცდომა. პირველი, პაატა ბურჭულაძე ახლა რაც გაჩვენეთ თქვენ, მე მინდა საზოგადოებას და ჩვენს უმას მოყოლებს. პაატა ბურჭულაძე ქალაქის მთავრობას, მერიას მიმართავს წერილით, რომ მან დაუთმოს მერიამ დაუთმოს ბორის პაიჭაძის სახელობის სტადიონი. ეხლა მინდა ერთი პირველი შეცდომა და ლაფსოსი ალბათ თენგო აქ არის. ბორის პაიჭაძის სტადიონი არ არის ქალაქის მერიის. ეს არის კერძო მესაკუთრე, რაღაც ჯგუფია, კერძო მესაკუთრე. არ მინდა შევცდე, მე მგონი PPS-ია დინამოს პრეზიდენტს. მაგრამ არ მინდა შევცდე. ეს ერთი. ანუ თხოვს მერიას დაგვითმეო. ისიც კიდე იქ ჩანართს აკეთებს. თუ საერთოდ ტრიბუნებზე 54000 კაცი ხო გავავსებთო. თუ ნებას მომცემთო, ისე მერიას ეუბნება. თუ წინარ გადაგვიდგებაო, სახელმწიფოო და ქალაქის მთავრობაო, ქალაქის მერიაო და მოედანზე თუ შეგვიშვებსო საფარზეო, იქ 25000 კაცი ეტევაო. და საერთოდ ყველაზე დიდი რაფსოსი რა არის, რომ ამ კაცის აი სუხარი ესეთი სიტყვა რა, აი როგორ ვთქვა, ნუ აი სიაფანტია რა, აი ჰაერია რა ეს კაცი, როგორი ჰაერია, არა, მაგას ამბობს ბოლოს. ბოლო რა არის, 4 ოქტომბერს არის თვითმმართველობის არჩევნები. და თვითმმართველობის არჩევნებზე საერთოდ ქალაქში კანონი არსებობს ასეთი, რომ არჩევნების დღეს პროპაგანდა იგრძალება საერთოდ პარტიების რო ადრე არჩევნებს საგარო მაგრამ ყრილობაზე ვინ დაუთმობს ახლა და ვინ მისცემს იქ ყრილობას აი ეს კაცი ეს რას მიუთითებს იცი რომ უბრალოდ ლაპარაკობენ უკვე თავისაცაც აღარ ჯერათ მაგას ვიზახი ანუ იმდენად ალოგიკურად იქცევიან ჩვენ ხო აი მართლა გვაქვს ოპოზიციონერობის გამოცდილებაც გვაქვს ქუჩაში ბრძოლის გამოცდილებაც პროტესტის გამოცდილებაც და ასე თუ ისე მე შეიძლება არ მქონდეს იმისი პრეტენზია რომ ვიღაცაზე მეტი ვიციან ვიღაცაზე მეტი გამოცდილება მაგრამ ნამდვილად ასე არ არის მაგრამ ასე თუ ისე რაღაცაში ხო ვერ ყვევით რომ აი რაღაც PR კამპანია რა როგორ უნდა დაიგეგმოს და არსებობს რაღაც უნივერსალური წესები რაც ასე შემთხვევაში უნდა დაიცვა რომ მაგალითად აარჩიოს ორი დღე აარჩიოს ორი დრო ორი ლოკაცია ორი ამინდი მათ შორის 4 ოქტომბერს არჩევნების დღეს პაატა ბურჭულაძე იძახის რომ დინამო სტადიონი მომეცით 80000 კაცი მომყავსო და აი არ ვიცი თვითმმართველობის არჩევნებია თან და ქალაქის მერს და მერიას თხოვს ჯერ სურობოქსერი ვისეცლება მაგ ვისა ჯანდაბათ უნდა ბურჭულაძეს 80000 კაცი მოყავს თან ყრილობაზე გამოყავს ამდენი გაიგეთ ორი ხა მე რეგონიზება ყრილობაზე ხო მარტო დელეგატები იქნება 80000 დელეგატი უნდა ყავდეს თორე რამე რო იყოს ეგ დელეგატები წესით როგორ არის რომ აი კანონში როგორ წერია რომ პარტიის ყრილობას ესწრება, ნუ რაც აუცილებლად ხონა არის. პარტიის დელეგატების პარტიის წევრების მიერ არჩეული დელეგატები, ანუ ეგ 80000 კაცი თავისუფლად ერთი 80000-მა უნდა აირჩიოს. ამ ხელა მას აყავს თურმე ბურჭულაძეს და ამ ხალხს იმიტომ ვერ კრიბავს, რომ მერი არ აძლევს დინამო სტადიონს. თორე რა რუსთაველზე შეკრიბე შეგაიგაზო, რადგინდა ამდენი დღე-დაღამე მაინც მანდახარ. თუ 80000 კაცის გამოყვანის რესურსი გაქვს, რა დინამო სტადიონს ითხოვთ ან არჩევნების დღეს გამოიყვანე და რევოლუცია გაქვს მოხდე ნილი აბა რა გაქვს ხო ამისი თავი თუ გაქვს მაგრამ აი არ ვიცი ეს ტრაგიკომედიაა უკვე ქართული პოლიტიკური ველი და პოლიტიკური სივრცე სიგიჟეზე ვისმენთ რომ ამერიკის დამოუკიდებლობის დღე ჩვენმა პროტესტანტებმა უნდა აღნიშნონ თურმე ქუჩაში მარშით და ეს რაღაც ფორმით უნდა დაუკავშირდეს საქართველოს ოცნების დამხობას ვისმენთ რომ პაატა ბურჭულაძე რომელსაც ჯერ პარტია არც აქვს არანაირი პოლიტიკური გამოსავალ არაფერი არ აქვს თურმე 80000 კაცი გამზადებული ყავს და ივნისში გვეუბნება რომ 4 ოქტომბერს დინამო სტადიონი დამითმეთო იქ გამოდის ხოშტარია და საჭმელს აღარ შევჭამოდა მივიდა იქ გედი ფოფხაძე აღარც მე აღარ შევჭამოდა გვერდზე მიუდგა და მოშიებაც არაცადა და მივარდა ეგრევე გერმანიის ელჩი ამ ყველაფერზე აი მართლა ქართული პოლიტიკა გადაიქცა ტრაგიკომედიად მე არ ვიცი ეს მართლა ვიღაცის ერთი ხელიდან ხდება სპეციალურად თუ თავისთავად ხდება ეს პროცესი ასე მაგრამ ჩემი აზრით დასკვნა არის ის და ქართულ ხალხში ეს იგრძნობა ქართული საზოგადოების დამოკიდებულებაში როგორც ერთ ისე მეორე მხარეს რომ ყველა ხვდება რომ ასე გაგრძელება აღარ შეიძლება უკვე ამ ქვეყანაში თუ მართლა არ გაჩნდა რაღაცა ჯანსაღი ოპოზიცია არ გამოჩნდნენ ჯანსაღი ძალები
თუნდაც ხელისუფლების შიგნით არ გაჩნდა რაღაცა ისეთი სხვადასხვა ჯანსაღი ჯგუფები, რომლებიც გაახალისებენ რაღაცას იზავენ ამ პოლიტიკაში, ესე გაგრძელება ნამდვილად აღარ. იცი რა არის? თინგო, აი ჩვენ ფაქტობრივად ჩვენ გაცემა დასოს მოახავდა. ჩვენ მქონდა კიდე ერთი ვიდეო, მაგრამ არავშავ ჩვენ ვიტყვით, არა, ხო, გადავ შემდეგისთვის. რაც შეეხება ხოშტარიას პროტესტთან დაკავშირებით, ძალიან სწორად ხო ერთი კობახიძემ, ირაკლი კობახიძემ, საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, რომ არ არსებობს ეგეთი რამე, მართლა ოპოზიციონერი დეპუტატი შიმშილობას იწყებს და მოთხოვნას უყენებს ოპოზიციას. რა თქვა ხოშტარიამ? ჩვენ კიდე ერთხელ გავიმეოროთ ხალხს უთხრათ. ესე იგი, მე იმ მომენტში შევწყვიტავ შიმშილობას, ხოშტარია იძახის. თუ ოპოზიცია იქნება ერთიანი და არ მიიღებს მონაწილეობას არჩევნებში. აი ახლა მართლა რა შუაშია ხელისუფლება? რა შუაშია თქვათ ჩვენი სტუდია, რა შუაშია სხვა ტელევიზიები, სხვა ხალხი რა შუაში. და პრობლემა იცი რა არის? თავარი პრობლემა თენგო. შენ კი თქვი რომ ეს არის ტრაგიკომედია და მართლა რაღაცა არ ვიცი რომელ ზღაპარში რომელ რაღაცა აი რაში უნდა რომელ ტრაგედიაში შეიძლება ეწეროს ყველაზე დიდი პრობლემა იცი რა არის რომ ეს ტრაგიკომედია ყველაზე მეტად აისახება და ისევ კისერზე და ზურგზე აწובה და გაჭირვებაზე აწובה დანარჩენი მოსახლეობის კეთილსინდისიერი მოსახლეობის ესენი ამათ ეს აწყობს ესენი ამით პრობლემა არანაირი არ აქვს არც ხოშტარიას არც გედევან ფოფხაძეს არც მათ ოჯახის წევრებს ანიკ სალომე ზურაბიშვილს არანაირი პრობლემა არ აქვს რა როგორ იცხოვრებენ მიუტანენ თუ არა საჭმას თავის შვილებს ეკრება თუ არა სახლი და კარი ბანკში ვალი არ აქვს ზოგადად ხვალზე როგორ იცხოვრებენ ბომბები იფრენს თავზე თუ არ იფრენს და ეს პრობლემა არის სხვა დანარჩენი ჩვენი საზოგადოების სხვებს 80% 80% რომელიც მართლა ისეა რომ ყველაფრის მიუხედავად ითმენს რაღაცებს და უნდა რომ ეს ქვეყანა სამშვიდობოს გავიდეს და არ გამოდის შიმშილის გამო აი ეს 20% ვინც ფუფუნებაში ბანაობს ოპოზიცია ქვია ყველა დროს ყველა ეპოქაში სალომე ზურაბიშვილი ხოშტარიები თავისი ოჯახებით გედევან ფოფხაძეები ისრა ჩარკვიანები და ესენი ყველა ეპოქაში ყველა დროს იყვნენ ყველა ხელისუფლების მაპატიეთ ერთი ადგილის მლოკვავები ყველა ხელისუფლების პოეტები მწერლები შემძრომები ერთ ადგილას და ღორები რომლებიც ვერ გაწყნენ და დღეს აი ამ დანარჩენ საზოგადოებას ჩვენნაირებს კიდე რომ არ ვიცნობთ რამდენს თაში ბარში ვინც გვიყურებს გვისმენს ვისაც გაჭიროება მართლა გაჭიროება რა ღმერთი გეწევა აი ეს მდგომარეობაში ვარ და აი ჩვენ ესენი კიდე ვითმეთ და უყურებთ ამათ გაზდით და იმიტო და ერთ-ერთი კომენტარია ასეთი გაზდით ჩვენგან გაზდით ხელისუფლებისგან კი არა ჩვენგან გაზდით და იმიტომაც არის ესე თორე კომენტარებში წერს აგერ ერთი ადამიანი ვითომ რო კითხო პლაკატი აქვს ანუ ლოზუნგი აქვს მამული ენა სარწმუნოება და კითხვა დაუსვითო რომელი მამული რომელ ენაზე და რომელ სარწმუნოებაზე ლაპარაკობენ ისინი სულ სხვაზე მათი მამული ენა სარწმუნოება არის ის რაც არის ევროპელების და ამერიკელების რაც კარგია საქართველოსთვის მათ არ უხარიათ რაც ცუდია მხოლოდ ის არის მათი მამული ენა და სარწმუნოება არის პირადი ანგარება ფუფუნებაში ყოფნა და მუდმივად ოპოზიციაში ყოფნა აი ეს არის სამწუხაროდ ეს ხდება დღეს გეთანხმები მერაბ და ალბათ სანამ დავასრულებთ გადაცემას მეც აი 2-20 სიტყვით მინდა შევაჯამო ეს ჩიხური ვითარება ქართულ პოლიტიკაში ჩემი აზრით რატო არის პრობლემა მთელი დანარჩენი საზოგადოებისთვის პირველი იმიტომ რომ როდესაც ხელისუფლებისთვის ძალიან კომფორტულია ეს ყველაფერი როდესაც შენ არ ყავს ესეთი არასერიოზული ოპოზიცია და ამას ქვია არასერიოზული, არათანმიმდევრული. ხვალზე გრანაბიჯი უნდა გადადგას, რომ 7 თვის განმავლობაში ვერ მოუფიქრებია ოპოზიციას და მუდმივად არის რაღაც რეაგირების რეჟიმში, რომ მოდი იქნებ რამე უბედურება მოხდეს, რომ მაგაზე ხალხი ქუჩაში გამოვიყვანო, აი ამ რეჟიმში რომ მოქმედებს. ეს ხო არ არის პოლიტიკის კეთება სინამდვილეში და მაგას მერე კი აბრალებენ, რა ხელისუფლება არ გვაძლევს ამის საშუალებას, მაგრამ არც ეს არის ხო ყველას კარგად გვესმის პასუხი, იმიტომ რომ ოპოზიცია, იმიტომ ხარ ოპოზიცია რაღაცას პასუხისმგებლობა უნდა აიღო, პოლიტიკური პროცესი უნდა შექმნა. ტელევიზიები გაქვს, საერთაშორისო მხარდაჭერა გაქვს, ფული გაქვს, მანდატები გაქვს, მიღებული. ამ ყველაფერს ანიავებს შენ თვითონ და მე წუწუნებ იმაზე, რომ რატო პოლიტიკურ პროცესს ვერ ქმნი, ეს და რუსეთში მიგვათრევს ეს თავრობაო და პროპაგანდისტი, მერაბ ჩიკაშვილი და თენგო ომანიძე. ნუ სიგიჟია რა, რასულელები ხართ, მართლა ვინა ხართ.
პირველი და მთავარი პრობლემა არის ზუსტად ის, რომ ხელისუფლება, როდესაც ყავს ესეთი სუსტი ოპოზიცია არის მათ აი ამ ბულინგზე და რაღაცაზე ორიენტირებული და ხალხის რეალური პრობლემები ხშირ შემთხვევაში რჩება ყურადღების მიღმა, ყოველ შემთხვევაში აღარ არის ამ ველზე არავინ ისეთი, ვინც რეალურ პრობლემებისკენ მიატრიალებს ხელისუფლებას და იმას კი არ იტყვის, რომ დინამო სტადიონი დამიტმე 4 ოქტომბერს და სიგიჟე იდეებით კი არ გამოვა, იტყვის, რომ აი მართლა რატო არის ასეთი გაჭირვება ქვეყანაში, რატო იზრდება ფასები, რატო არის, არ ვიცი, რა ტრანსპორტი მართლა გამოდიდა იმაზე აკრიტიკა, რაშიც საკრიტიკოა. კაცო და საკრიტიკოს მეტი რა აქვს ამ ხელისუფლებას, რამდენ რამეზე შეიძლება, ხო, რომ ისაუბრო და რამდენ რამეზე შეიძლება ყურადღება გაამახვილო, მაგრამ ამას მუშაობა ჭირდება მერაბ. ის რომ შენ კონკრეტული თემა აწიო, სოციალური თემა აწიო, ამას ჭირდება მართლა მუშაობა. პირველ რიგში უნდა გაერკვე ამ პრობლემაში, გამოსავალი მოძებნო, ბერკეტები მონახო, საზოგადოებისა, ამას ჭირდება პოლიტიკური შრომა. ამისი თავი ამათ არა აქვთ. სინამდვილეში ამიტომ აკეთებენ ამას, რომ არიციან უბრალოდ სხვანაირად მოქმედება. ეგ ერთი და მეორე, რაც ყველაზე მეტად მე მაშინებს და მაშფოთებს, არის ის, რომ სამწუხაროდ წარსულის გამოცდილებები, როგორც ჩვენი ქვეყნის, ისე სხვადასხვა ქვეყნების მაგალითზეც არაერთ შემიძლია რომ გავიხსენო, როდესაც ყველაფერი ხდება აი ესეთი ტრაგიკომედიაში გადაიზრდება ხოლმე და კარგავს უკვე პოლიტიკაც თავის სახეს, სამწუხაროდ ესეთი პროცესები მთავრდება ხოლმე შემდეგ ძალიან მძიმე შედეგებით სახელმწიფოსთვის. გულისხმობ პირდაპირ სამოქალაქო დაპირისპირებას. რისკენაც ჩემი აზრით მიუხედავად იმისა, რომ დღეს რაღაც ჩაწყნარებულია ეს პროტესტი და ასე შემდეგ, სამოქალაქო დაპირისპირებას არ ჭირდება მრავალ-ათასიანი აქციები ქუჩაში. ძალიან ცუდ რამეს ვამბობ, მაგრამ აი რაღაცა ერთი ტყუის გასროლა შეიძლება საკმარისი აღმოჩნდეს მერე იქ პროცესის ესკალაციისთვის. ამას 100-200 კაცი იქ არ ჭირდება თავიდან ამ პროცესის აგორებას და დაწყებას და მე რატომღაც მაქვს აი ასეთი, არ ვიცი, შიში, მოლოდინი თუ ეჭვი თუ შეიძლება ძალიან სკეპტიკულ პესიმისტი ვარ ხოლმე მე თვითონ, მაგრამ მე მეშინია რომ აქეთკენ ხომ არ მიდის მართლა პროცესი, იმიტომ რომ იმდენად ფრუსტრირებულია უკვე ყველაფერი, იმდენად განიავებულია ყველა მხარეს საზოგადოების ნდობა, რომ ამ ყველაფრიც აი ეს განმუხტვა შემდეგ ხდება ხოლმე მძიმე ფაქტები. კი ბატონო, ამიტომ თენგო ყველა ვარიანტში, ნებისმიერ სიტუაციაში, მოგწონს თუ არ მოგწონს, როგორი ხელისუფლებაც არ უნდა იყოს, სახელმწიფო უნდა იყოს. ხისტი, მკაცრი კანონის სრული დაცვით და უნდა ქონდეს რეაგირება. მე თუ ვერ მიცავს კანონი და მე თუ ვერ მიცავს კანონის დამცველები და პირველი პოლიციელებს, რასაც უყურებდი ჩვენ, როგორც ექცეოდნენ და როგორც კი ადამიანი გაიფიქრებს და შეხედავს, რომ კანონი ვერ იცავს. პოლიციელი, რომელმაც ის კანონი უნდა აღასრულოს და დაიცვას და კეთილსინდისიერ მოქალაქის გვერდზე იდგეს, იმას ისე დღეში აგდებენ და აქეთ მოლოტოვებს ესწრნენ და ასე შემდეგ. მაშინ ადამიანი ბუნებრივია ხდება, რომ დაიცვას საკუთარი თავი, ოჯახი და ასე შემდეგ. და ამიტომ ყოველთვის ღმერთმა დაიფაროს ის რაც ეგ მოხდა, ყოველთვის სახელმწიფო მოგწონს თუ არ მოგწონს, უნდა იყოს მოწოდების სიმაღლეც. აი ახლა რაც შენ თქვი, თუ ოპოზიცია ხარ, თუ მართლა ოპოზიცია გქვია. უმტკივნეულესი პრობლემა განათლების სისტემას. აგერ ეხლა ჩვენი მეგობარი და პროდიუსერი ცოტნე მარღია გვიგდებს ინფორმაციას. განათლების მინისტრი გადადგა. წერს რაღაც პირადი მოტივების გამო, აი, წავიკითხოთ ალექსანდრე წულაძე დღეს პირადი გადაწყვეტილების საფუძველზე ტოვებს საქართველოს განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრის თანამდებობას. აი ეს არის ტრაგედია. მიშადან დაწყებული 9 წელი, დამატებული ოცნების 14 წელი. 21 განათლების მინისტრია ხალხო გამოცვლილი. 21. თუ ვცდები მაპატიე შეიძლება იყოს 20-19. ეს არის ტრაგედია, განათლების მინისტრი, მთავარი დარგი, მთავარი საყრდენი, ნებისმიერი სახელმწიფოსი. ორი მთავრობა, ბოლო ორი მთავრობა, ხომ გამოვიცვალეთ, ხომ გავდივართ 9+14. გადავთვალოთ და მე გადავთვალოთ, არ შეიძლება და რა, ესე წავა სასწავლებლად ალბათ. როგორც გვარამია წავიდა სასწავლებლად, მოდიშიო, ეხლა წავა ცოტა ჩემ იმას ავიმაღლებო. განათლების აი ეს არის ტრაგედია. ამაზე უნდა გამოვიდეთ, როცა განათლების და მეცნიერების სამინისტრო შენობა, აკადემია ის მდგომარეობაშია და ბოლო მოგიკანები არიან დარჩენილი. მეცნიერები, აკადემიკოსები, პედაგოგები. და ამაზე ჩვენ რეაქცია არ გვაქვს და ოპოზიციას რატომ არ აქვს მაპატი და სულ ფეხებზე კიდია შენი განათლების სისტემა.
სულ ფეხებზე კიდია მას როგორი განათლება ეკრება ჩვენ შვილებს როგორ საზოგადოება დაპირისპირებული ესე რო ვართ ესეც განათლების პრობლემაა ჩვენ შვილებს ტვინები რო გამოურეცხეს რამდენი წელი უნდა ამას რო ეხა თავიდან ეს ხალხი ეს ახალგაზრდობა ერთმა მამაშვილის თაობა დააპირისპირეს ჩვენ კი არა ილიამ და ნიკოლაძემ და იმათმა ვერ შეძლეს და მაშინ იყო დაპირისპირებული მამაშვილის თაობა და როგორ და რანაირად მოახერხეს კიდევ ვერ ვხვდები. ყველაფერში არ შეიძლება ღმერთი და ღვთისმშობლის წევრობა არ შეიძლება ყველაფერზე განძრიე ხელი და ფეხი გეუბნება იმ ანეკდოტის არ იყოს კაცი რო იხშობა და განძრიე გემი გამიზა ნავი გამოგიგზავნე კაცი გამოგიგზავნე და არა ვიხშობი იძახი ჩაჯექი განძრიე ხელები და გადარჩები და მე იძახი დააბრალე ღმერთს ერს და ბერს მე აი ეს არის ჩვენი პრობლემა აი ეს არის აი ეს გუტკიოა და ეს უნდა გუტკიოდეს რომ განათლების მინისტრი დღესაც წავიდა ამასაც შემეგუებით წავა უდიდესი პრობლემაა განათლების სისტემა რაზეც დგას ყველაფერი ეგ არის ცენტრალური პრობლემა მე ამაში აი რაც რო გადის სულ უფრო და უფრო მეტად ვწმუნდები და რაც შენ თქვი რომ აი ამდენი მინისტრი გამოიცვალა მართლა ამ ქვეყანაში და პროგრესი არ აქვს არც ერთი მიმართულებით რატომღაც გონიათ ხოლმე ხა აღარა გვაქვს ჩვენ დრო რომ ეს მიმოვიხილოთ მაგრამ უნდა ვთქვათ რომ განათლების სამინისტროს ფუნქცია არ არის მარტო სკოლის გარემონტება და კომპიუტერის დადგმა ხო იმ სკოლაში და რეფორმა და მანდატურების შეხვედრა კისერში ხო აი ეს რაღაც ლიბერალური მიდგომა რომ ყოველგვარი იდეოლოგიისგან ყოველგვარი ეს ნეობისგან ზნეობრივი საფუძვლისგან დაიცალა მთლიანად ეს სისტემა და დაიყვანეს იქამდე რომ თითქოს მასწავლებლის ფუნქცია არის მარტო ის რომ მან იცოდეს რაღაც კონკრეტული საგანი კარგად და მარტო აი ეს კონკრეტული საგანი ასწავლოს ბავშვს სინამდვილეში არ ვიცი ყველანი ეგრე ვარ ხო მასწავლებელი არის მეორე მშობელი იგივე იმ ბავშვისთვის და უნდა იყოს უდიდესი ავტორიტეტი უნდა ჰქონდეს ბავშვთან და ის უნდა იყოს ერთ-ერთი განმაპირობებელი როგორი პიროვნება გაიზრდება მე ეს ბავშვი და დღეს რო ჩვენ გვაქვს აი ასეთი მიდგომა რომ განათლების სამინისტროს ფუნქცია გახდა მარტო სკოლის გარემონტება და იქ ბაღის შერემონტება და ახალი კომპიუტერის ყიდვა და მეტი არაფერი ამის იქით აი ეს არის უბედურება, თლიანად არის NGO სექტორის ხელში ჩავარდნილი განათლების პროგრამა რა იქნება, რა წიგნით ისწავლის ბავშვი, როგორი მიდგომა ექნება მასწავლებელს, როგორი უნდა იყოს პედაგოგი, აი თლიანად NGO სექტორი განსაზღვრავს ამ ყველაფერს და სამინისტრო არის განზე გაწეული მარტო გაარემონტებს სკოლას და მეტის არაფერს არ აკეთებს, ეგეც იმიტომ რომ ფული ჭირდება მაგის გარემონტებას და ფული სახელმწიფომ უნდა დახარჯოს, მაგრამ პოლიტიკა უნდა აწარმოოს NGO-მ. აი ეს არის უბედურება, რაც ამ სექტორში ხდება და მე არ ვიცი მართლა რა გახდა ამ განათლების მინისტრის რომელიც არ არის დიდი ხნის დანიშნული ისედაც გადადგა ახალი დანიშნული მაგრამ თუ ვინც იქნება და შემდეგი და ზოგადად ეროვნული ხელისუფლება ამ ქვეყნის რო ვინც იქნება უნდა იყოს სწორედ მიმართული იქითკენ რომ განათლების სისტემის პრობლემას მიაქციოს ნომერ პირველი ყურადღება მადლობა მინდა გადაგიხადოთ ძვირფასო მაყურებლებო ყურადღებისთვის დღეისათვის ჩვენი გადაცემა არის დასრულებული და ამ ფორმატში ერთმანეთს მომავალ შაბაჭებებით, ახალი თემებით, სავარაუდოდ სტუმრებითაც და მოვხილავთ კიდევ უფრო. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას, გვაპატიეთ, მაპატიეთ მე პირადად ემოციებისთვის და მადლობთ რომ იყავით ჩვენთან ერთად, მადლობთ იმ კომენტარებისთვის, რასაც წერთ ხოლმე ჩვენ სოციალურ ქსელში. ყველას დიდი მადლობა, მშვიდობას გისურვებთ. ნახვამდის დროებით. დროებით კარგად სანდებოდ.